მოგესალმებით, ეს არის ღამის მთავარი, მე ეკაკვესიტაძე ვარ, რა სასჯელს ელოდება პეტრეცა სინოდისგან, როდის შედგება ეს სინოდი, რა გეგმა აქვს სხვა მაღალი იერარქიის ეპისკოპოსებს, რა გეგმა აქვს თავად მეუფე პეტრეცავას, ეს იქნება ჩვენი გადაცემის მთავარი თემა და პირველი თემა, გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ასევე გვეყოლება ძალიან საინტერესო სტუმარი ზურა გურულის სახით, ჩვენ გვახსოვს რომ პლაქვენილზე დაწყებული ომი გადაიზარდა ზურა გურულის წინააღმდეგ ფაქტობრივად სოციალური მკვლელობის მცდელობაში, იმის გამო რომ ამ ადამიანმა გამოთქვა აზრი ამ წამლის გვერდით ძალიან მძიმე ეფექტებზე, მას დაუპირისპირდა პირველ რიგში თენგის ცერცვაძე, ხოლო შემდეგ ამას მოყვა მთელი სახელისუფლებო ჩართულობა და მის წინააღმდეგ ბრძოლაში, ბოტებით, ტროლებით, ექიმები იყვნენ ჩართულები, მის კვალიფიკაციას აყენებდნენ ეჭვის ქვეშ, ისევე იმასაც ამბობდნენ რომ ექიმიც არ ყოფილა თურმე ამერიკაში, მოკლედ ზურა გურულმა ძალიან მძიმე დღეები გადაიარა ამ შეტევის გამო, ამ სოციალური შეტევის გამო, თუმცა საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რომ პლაქვენილი, რომელზედაც ამხელა იმეც ამყარებდა არა მხოლოდ ბატონი თენგის ცერცვაძე, არამედ პირველ რიგში პრეზიდენტი ტრამპი, აღმოჩნდა წამალი, რომლის გვერდითი ეფექტები ძალიან სარისკო აღმოჩნდა და ამის გამო სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ მისი კლინიკურ ფარგლებშიც კი მისი გამოყენება დროებით აკრძალა. მაგრამ ჩვენ ზურა გურულთან მხოლოდ პლაქვენილზე არ ვისაუბრებთ, ჩვენ ვისაუბრებთ ყველა იმ მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც დაგროვდა ვირუსთან დაკავშირებით და პირველ რიგში იმაზე, თუ როგორ უნდა მართოთ პროცესი ჭკვიანურად, იმისათვის რომ ვირუსი გავაკონტროლოთ და თან ეკონომიკური აქტივობაც შეძლოს ქვეყანამ. ამავე თემაზე ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი გვეყოლება და ყველა თქვენთვის მნიშვნელოვან კითხვას დაუსვავთ მას. მანამდე მინდა გითხრათ, რომ ამაშუკელის ქუჩაზე საბურთალოზე გაზგასამართის სადგური აფეთქდა, ჩვენი კორესპონდენტები მიდიან ადგილზე, არაფერი არ ვიცით რა მოხდა, იმედი ამ მსხვერპლის არ არის და უახლესი ინფორმაციით ჩაგერთვებით გვექნება ჩართვა შემთხვევის ადგილიდან. მანამდე პეტრეცავასთან გადავალთ კითხვით. მოგესალმებით ბატონ პეტრე, მეუფე პეტრე. როგორ ბრძანდებით? მადლობთ საღამოს. ისე თქვენ როგორ ფიქრობთ, ჟურნალისტები როგორ უნდა გისვავდნენ კითხვას? როგორ უნდა მოგმართავდნენ? როგორც მათ სურთ, მთავარია მოისმინონ პასუხი. კარგით, მოდით სანამ დავიწყებთ საუბარს, ნახოთ ის კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ის კადრები, სკანდალური კადრები, რომელმაც არა მხოლოდ საპატრიარქო, არამედ თავის დროზე მთელი ქვეყანა შეაჯანჯღარა. პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დეკანოზი გიორგი მამალაძის შუამდგომლობა ერთსულოვნად გადაწყდა წმინდა სინოდმა, რომ უშუამდგომლო პრეზიდენტთან გასან თავისუფლება. და აქამდე რატო ვერ შეძლო ეს წმინდა მეორე წმინდა სინოდმა მიიღო უპრეცედენტო გადაწყვეტილება, პირადად პატრიარქმა სინოდის თავმჯდომარემ მე მიმაჩნია, რომ უსამართლოდ განმაყენა მღვდელმთავრობიდან. თქვენ მღვდელმთავარი აღარ ხარ? რატო მიზეზად რა თქვენს? რა გითხეს მიზეზი? მე ვფიქრობ, მიზეზი არის საქართველოს ეკლესიაში პიდარასტის მხილება, მამათმავლობისა და პიდარასტული ცოდნა. ბატონო პეტრე, ვინ ამხილეთ? მეუფე პეტრე, ვინ ამხილეთ? სინოდის თავმჯდომარე. სინოდის თავმჯდომარე? კათოლიკოს სკანდალური საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ერს ყავს პიდარასტის მამათმავლური ცოდვით შემყრობილი თავმჯდომარე სინოდს. რას ვანებ? თქვენ ახლა ბატონ პეტრე, დაგაკვირდით, რომ კადრებს თვალი მოარიდეთ. არხი ამონდეთ ამ კადრების ნახვა? იცით, მე ვთვლი, რომ ეს იყო დაშვება ღვთისა და მე აღვასრულებ უბრალოდ ის, რაც უნდა საქართველოს ეკლესიის ისტორიაში მომხდარიყო. ეს დრო რო უკვე დავაბრუნოთ. გარეგნობა კონკრეტული მაქვს შემოbrunებული და შესაბამისად ხელი გონებით საუბრობ და რა თქმა უნდა ეს მიწევს უხერხულობას. ხელი გონებით საუბრობთ, აი რო გადავახვიოთ დრო უკან. იგივე განცხადებებს გააკეთებთ. იგივეს გავაკეთებდი პირიქით, რა თქმა უნდა, კი. ანუ არაფერს არ შეცვლით. აბსოლუტურად არაფერს გარდა გარეგნობისა არ შევცვლიდი, იმიტომ რომ მე ვფიქრობდი ღამე ეთერში ვიყავი უკვე მიწვეული და იქ მესაუბრა, მაგრამ მადლობ ჟურნალისტ ღვთისგანგებულებას, რომ ეს მოხდა იქვე, იმიტომ რომ სახში წასვლისა და
შემდეგ ჩართვის შემთხვევაში უფრო მეტად დამბრალდებოდა რომ ვიღაცა შევეკარიან, შევათანხმე, დაუშვათ ჩემი ჩართვა. არა, გადაფიქრების ეს გამორიცხული იყო. მე იქვე პირობა მივეცი 47 მღვდელმთავარს და პატრიარქს, რომ ამ ესე იგი ძნელად სათქმელ სიმართლეს ვიტყოდი საზოგადოებისთვის საჯაროდ და იქვე ესე იგი მოვითხოვდი საჯაროდ ამ საკითხის განხილვას, რადგან სინოდში ფაქტიურად აღარ დარჩა რესურსი ამ პრობლემის, მთავარი პრობლემის და უბედურებისა, რომელიც აღმოჩნდა რაღაც ესეთი თავი ასევე მთელი პოსტსაბჭოთა მემკვიდრეობის დღემდე რაღაც ეკლესიის და საპატრიარქოს კერძოდ როგორც მართველი ორგანოს ტყვეობაში მყოფობისა. თქვენ კი ისაუბრეთ ამაზე ბევრჯერ, მაგრამ მაინც გვავიწყდება ყველას დეტალები და მოდით კიდე ერთხელ გავიხსენოთ რა მოხდა სინოდზე, რა განზრახვით მიხვედით იქ. სინოდზე როდესაც მიდიოდით, ფიქრობდით თუ არა რომ აი ამ განცხადების გაკეთებით დაასრულებდით იმ დღეს? გარეთ განცხადების გაკეთებით თუ სწორედ გაგრძელდებოდა, ამას არ ვისურვებთ. კონდეტორ განზრახვა რომ საჯაროდ ამის შესახებ აი ასეთი ემოციური ჯერ კიდე იმეც ვიტოვებდი რომ არა, რა თქმა უნდა, ჯერ კიდე იმეც ვიტოვებდი რომ შიგნით რესურსი აღმოჩნდებოდა და კეთილგონიერება თავმჯდომარის ან სინოდის წევრების მხრიდან რომ ეს არ გამხდარიყო აუცილებელი ამის უკვე გარეთ გამოტანა, რა თქმა უნდა, თუმცა ყველა გონიერული ვადა იყო გასული. მაგის იმედს. რის იმედს? რომ თქვენ იქ მიხვიდოდით, ilaparagebdit ამ როგორც თქვენ ეძახით პედარასტიის თემებზე, დაადანაშაულებდით პატრიარქს, იქ 47 მღვდელმთავარი ამხელდით, ხო, ზოგადად მე ჩემი სამოქალაქო ენით ვილაპარაკებ, თქვენ თუ გინდათ თქვენი ასე თქვა ტერმინები შემოიტანეთ, მაგრამ რა გაძლევდათ ამის იმედს? უნდა დავიჯეროთ, რომ ამის ცოტა იმედი მაინც ქონდათ, რომ იქ მიხვიდოდით და ეს მშვიდ ვითარებაში ეს საუბარი გაგრძელდებოდა და მღვდელმთავრები გეტყოდნენ, რომ კი ბატონო, მეუფე პეტრე, მოიტანეთ თქვენი სამხილები და ეხლა ეს ყველაფერი განვიხილოთ. ნუ კანონით ესე უნდა მომხდარიყო. მოდი აქედან დავიწყოთ. ხო, კანონით კი, მაგრამ ბევრი რამე კანონით არ ხდება. მოდი ცოტა თანმიმდევრული ვიყოთ. პირველი რომ მე დავსვი შეკითხვა სინოდზე პატრიარქის მისამართით. ვინ არის დღეს ეკლესიაში გარანტი რჯულის კანონის აღსრულების? ანუ აღმასრულებელი ისტორიულად იყო მეფე, მართლმადიდებელი მეფე. ნუ საერო კუთხით პრეზიდენტია გარანტი, ხო? ნუ უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, ამას ვერ ვიტყვით რომ არის გარანტი, უნდა იყოს გარანტი კონსტიტუციისა. ვინ არის გარანტი? ეკლესია ასევე დაფუძნებულია წმინდა მამათა სწავლებაზე, რჯულის კანონზე და ბიბლიურ სწავლებაზე, ხო? ვინ არის გარანტი? ამაზე პასუხი ვერ მივიღე, ვერ გამცა პასუხი. რომ როგორც მინიმუმ უკვე დებულება და რჯულის კანონის შესაბამისად დარღვეულია 3 წლის განმავლობაში მას შემდეგ რაც მან უკანონოდ მემკვიდრე დაასახელა, რისი უფლებაც არ ჰქონდა და დღემდე ფაქტობრივად დაასახელებინეს ოდნავ მოგვიანებით მაგაზე. ნუ მისგან დასახელდა, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ეს თემა გავშალოთ, მაგრამ ამ სინოდის ხდომას წინ უძღოდა სინოდის სხდომის მთელი წლის განმავლობაში ვერ ჩანიშნა და არ მოწვევა. ანუ აქვე უკვე კანონი, რჯულის კანონის შესაბამისად დებულება მართვა-გამგეობისა დარღვეული იყო, იმიტომ გაზაფხულში უნდა ჩატარებული იყო მინიმუმ პირველი სხდომა. რას ერიდებოდნენ? მანამ მოკლედ ჩაკითხოთ, რატომ არ იყო? მანამ ერთი წლით ადრე, ნუ უფრო შორს რო არ წავიდეთ, რა თქმა უნდა, მღვდელმთავრების რაღაც გარკვეულმა ჯგუფმა იცოდა, რომ ეს თემა ადრე თუ გვიან უნდა მოხდეს განხილვა, წინდის საქმე რო პირდაპირ კავშირში აღმოჩნდა ამ არსებულ უზნეობასთან და უწმინდურობასთან, საპატრიარქოში არსებულ, მაგრამ ერთი წლით ადრე, ანუ 18 წლის შემოდგომაზე, მახსოვს, საპრეზიდენტო არჩევნებამდე მოხდა, ბოდბელი ჯერ კიდე ეპისკოპოსი იყო მაშინ, ჩამოდის ჩემთან ეს დაემთხვა დიახ, ეს დაემთხვა მოვლენებს, როდესაც მარიხუანას კულტივაციის თემა იყო და ეკლესიაში ყველა მაღვიმაღლეთ ხმა. ნუ მე რა თქმა უნდა შეუთანხმებლად საპატრიარქოსთან, მათ შეთანხმებულად და ორკესტრირებულად. და დაიწერა სტატუსი თუ არ ვცდები ირაკლი ოქურაშვილის, რომ თუ საპრეზიდენტო არჩევნები მოიგო ხელისუფლებამო, ესე იგი არა თუ მეუფე იაკობს თელ სინოდს გადააგდებსო. მარიხუანას თემაზე. ნუ აბსოლუტურად საღი სწორი აქცენტი იყო დასმული და დაახლოებით ამის შემდეგ მირეკავს გადაგდების შეეშინა თუ იდეურად წინააღმდეგები იყო სინოდში. ჩამოდის ჩემთან სტუმრად, სხდებით ჩემთან აივანზე. ესეც მნიშვნელოვანია. მეუფე პეტრე. თემიდან ვარ გადავიხოთ და მე 5 საათის განმავლობაში მისი ორი თანხლები, ძმისა და ერთი სასულური პირის, მისი თანხლები ჩემი თხოვნა იყო რომ დასწრებოდნენ.
ამ პირების თანხლებით საუბრობთ არსებულ, ესე იგი, სოდომიაზე, ეკლესიაში არსებულს, ფაქტებით, ну რაც შეიძლებოდა, რაღაც რაც საჭირო იყო და ჩავთვალე, ვესაუბრე, ბოლოს მითხრა, რომ ესე იგი მე სულ ფიქრობდიო, რომ ეს ხო არ არის მიზეზიო, თქვენ ისე გიყვარდათო პატრიარქი და ესეთ პატივს ცემდითო, სულ ეჭვი მქონდა ეს ხო არ არის მიზეზი თქვენი ესეთი ფერის ცვალების პატრიარქთან მიმართებაში. ეს რასაც ნიშნავს. ანუ იაკობმა იცოდა ყველაფერი, ის ყავდა საქმის კურსი ჩაყენებული, მაგრამ არაოფიციალურად, ხო? ერთი წლით, დიახ, ნუ ახლა ქორეპისკოპოსი იყო, დიახ, არც მithქვამს, რომ ეს ჩვენ შორის დარჩეს, ნამდვილად შეიძლება რაღაც დეტალებზე უთხარი, მაგრამ ნუ რაღაც ზოგადად. ამის შემდეგ ну საერო ხელისუფლებას რომ არ შევეხოთ, ესე იგი ჩემთან ჩამოდის ოფიციალურად 20 ივნისის შემდგომ მოვლენების ახლა შემდეგ დღეებში უკვე ოფიციალ პატრიარქის წარმომადგენელი, ამჟამად ჭყონდიდის ეპისკოპოსი გრიგოლ კაცია და ასევე ერთი მღვდელმთავარი, მთავარი ეპისკოპოსი ექვთიმე და თხოვენ რაღაც პატრიარქისგან მოკითხვა სიყვარული და ну თითქოს მიბარებდა ის, რომ უყვარვარ ძალიან. მე უთხარი რომ თუ ესე იგი მე გინდათ რომ დამარწმუნოთ მის სიყვარულში, ზოგადად რომ მას ვინმე უყვარს თავის გარდა, ან ცოდვის გარდა. ანუ ეს ამბავი გავრცელდა. ბუნებრივია მე უთხარი რომ გიორგი მამალაძეზე ამბობდა მეთქი დედამისმა როგორც მითხრა რომ იესო ქრისტეს გავს და ძალიან მიყვარს. და ამ დროს მის მიმართ ქონდა ტოლვა სოდომური. და ხავს დღეს ციხეში თქო და ახლა მე როგორ დავიჯერო რომ იმას უყვარვარ. რა ქონდათ, იმიტომ რომ იესოს აგონებდა? არა, ეგრაშვაშია. იესოს რა აგონებდა? არა, გასაგებია რომ კრეხელობაა და არა, ეს კრეხელობა გასაგებია, მაგრამ რა რითი ადასტურებთ? არის ამის აბსოლუტ ვადასტურებ კი არა რითი ადასტურებთ, მაგრამ ეთერში ამწუთას? ხო, აქამდე ხო ქონდათ. კარგი, მე შემდეგ სამხილებზე ცალკე ვილაპარაკოთ, მაგრამ აუცილებლად უნდა ვილაპარაკოთ დამადასტურებელ ფაქტებზე. კი ბატონო, ჯერ ამბავი მოვყვეთ. მე უთხარი რომ გადაეცით პატრიარქს, რომ სანამ ამ უდანაშაულო მღვდელს, რომელიც რაღაც შურისძიების მოტივით ყავს ციხეში, დაუშვათ არ გაანთავისუფლებს, საერთოდ ვერ დავიჯერებ, რომ ის არის კაცმოყვარე თქო. და აი ციხიდან გაანთავისუფლოს მღვდელი და მერე ვისაუბროთ. თან ეს ხდებოდა მაშინ, როდესაც 12 მღვდელმთავარს მისთვის ჰქონდა თხოვნით მიმართული და ის დაეთანხმა, რომ მოდი უშუალოდ ხელისუფლებასთან და დაწერე წერილი, მაგრამ ეს წერილი არ იყო დაწერილი. შეიძლება მეუფე პეტრე რაღაც კადრები დაშავებულები არიან და აი მაფეთქების შესახებ ჩვენო დიდი ბოდიში რო გეჭრებით, მაგრამ სხვა გამოსავალი არა გვაქვს, მოკლედ როგორც ვიცით საბურთალოზე მოხდა ეს აფეთქება და ჩვენ შეგვიძლია ახლა კადრები ვნახოთ და თუ შესაძლებლობა ჩვენ ჟურნალისტის ჩაგვერთოს, არ ვიცი არის თუ არა ამის შესაძლებლობა ამ წუთში, მაგრამ ეს შესაძლებლობა გვექნება. ვნახოთ კადრები. ესე იგი ამაშუკელის ქუჩაზე კაფე ვერდესთან გასამართი სადგური აფეთქდა, მსხვერპლი არ არის, არიან დაშავებულები. რამდენად მძიმედ არიან დაშავებულები? მეტი არ იყო. ხა ვუყურებთ. მეტი არ იყო. შენობა მთელია და შუშებია ცოტა გარეცი. დამწვრები არიან, რამდენი ადამიანი არის დამწვარი? დამწვრობები აქვთ ადამიანებს, ანუ ამოხდა რა სისტემა აფეთქდა, რა ვითარებაში? შოქშია რა ის რაღაცა. თქვენ დაშავებულები არიან? რა სახის დაზიანებაა? ესე მძიმე დაზიანება არ არის მეტი საბედნიერო. არ იყო აქ უკაცრავად გადავალთ, მეტი არ იყო. შენობა მთელია და შუშებია ცოტა გარეცი. გადავდივართ. ხო, ტელევიზიიდან ვართ, ვიღებთ. გასაგებია, ოღონდ გადაბძანთ. კარგით, აი აქ ლენტის აქ. ჯერჯერობით ანუ საგანგაშო არაფერია, მხოლოდ ერთია დაშავებული, ისეთ დამწრობა აქვს მცირე ხელზე, იმედია რომ ყველაფერი ამით დამთავრდება, ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი. ანუ სად ვიყავით იმაზე რომ უკვე მღვდელმთავრებში თქვენი პოზიციები იყო მას შემდეგ მახსოვს მეუფე კალისტრატეს პანაშვიძე ბაგრატის ტაძარში, ეს იყო 20-21 ხო ივნისი, იმიტომ რომ მე თბილისში მოვდიოდით, იქ ასევე მღვდელმთავარი, რომელიც გამომეცნავრა ამ თემაზე და მითხრა, რომ აი ზიანდება ძალიან ეკლესია ესეთი მხილებით და რაღაცა ჩემი ხმამაღლობით, მე ვუთხარი, რომ ყველაზე მეტად ეკლესია ზიანდება პასუხგაუცემელი შეკითხვებით და ესე იგი მოწესრიგობით და უზნეობით, რომელიც სუფევს და რომელიც არის გამეფებული. ნუ სამართლობასთან ერთად და
მე მეთქი მაქვს პირადად საპატრიარქის თემას შეეხო, მე მაქვს ძალიან ძიმე პრეტენზიები არიან ამის მოწმეები, რაც შეეხება ბრალდებას, მინდა გითხრათ, რომ სახარების პავლე მოციქულის სწავლების ეპისტოლის თანახმად 2 ან 3 ადამიანისაგან დამოწმებული ითვლება მტკიცებულებად. ეს დაფუძნებულია აი ეს მცნება არის რჯულის კანონით ასევე გამაგრებული, სადაც 2 ან 3 ადამიანი, რომელიც არ არის სიცრუეში მხილებული. ეს ითვლება მტკიცებულებად. ნუ ამას გულისხმობდი, რა თქმა უნდა, სხვას რომ თავი დავანებოთ. თქვენი მოწმების შესახებ მაშინ იცოდა ვინმე რამე? კონკრეტულად არა, პიროვნებები მე არ დამისახილებია არავისთან, დიახ. მაგრამ ალბათ გეკითხებოდა. არა, ვეუბნებოდი, რომ რჯულის კანონით 2 ან 3 და მე შემიძლია რამდენიმე წყვილი სამკაციანი დავუშვათ იყოს, რომლებიც სინოდზე ასეთი ძნელად სათქმელ სიმართლეს იტყვიან. ანუ ფსიქოლოგიური, თქვათ, იმის ზიანის ქვეშ არიან. დაზიანებული ფსიქოლოგიურად და ადამიანები, რომლებიც ელოდებოდნენ, რომ ვინმე აღმოჩნდეს აი ხა ერთმა მღვდელმა მითხრა მოვლენების შემდეგ მაგალითად, რომ ლოცულობდი, როცა ვიცოდი გულისტკევილით ამ არსებული პრობლემის შესახებ, ლოცულობდიო, ღმერთს თხოვდი, რომ იქნება ერთი ვინმე გამოჩნდეს, ერთი სინოდის ერთი წევრი მაინც და ამაზე ელაპარაკებს ღიად. ამას მოდი, ამაზე ხმას აღიმაგრებს. წერილი თუ დაწერეთ სინოდის წევრებისთვის, სადაც ამაზე ოფიციალურად ეტყოდეთ, რომ ამ თემის განხილვა გინდოდათ სინოდზე. არა, რა თქმა უნდა. სიტყვიერი შეთანხმება ჩავთვალე საჭიროდ, იმიტომ მანამდე წერილი. არ გთხოვთ თქვენ პროცედურა, რომ სინოდზე გასატანის საკითხები წერილობით სინოდს არაერთგზის მიმართე, ჩემს მიმართ პირველი უსამართლო გაფრთხილებით 2017 წელს შვედეთის საქმის შემდეგ მე ხმა აღვიმაღლე. ასევე სხვა ჩემს მიმართ ცილისწამებული კომპანია, რასაც აწარმოებდა სასულიერო პირები მცხეთა-თბილისის ეპარქიიდან. ვითხოვდი, რომ ამის დამტკიცება და რჯულის კანონის თანახმად, ესე იგი მოეთხოვათ ვალდებული იყვნენ. მათ ვიბარებდი ეპარქიებში და აღარ ჩამოდიოდნენ, ამბობდნენ, რომ პატრიარქი არ გვიშვებს და ორკესტრირებული შეტევა იყო ცილისწამებული კომპანია ჩემს მიმართ. ასევე საპატრიარქოს წარმომადგენელი იურისტი გამოვიდა და პატრიარქის მოკვდინებაში დამადაშაულა და უამრავი სხვა ფაქტები იყო, რასაც მე სინოდზე ვითხოვდი. ითხოვდით, რომ დაემტკიცებინათ ეს რა თქმა უნდა, ხო, ბუნებრივია, თუ არა და ცილისწამების გამო რჯულის კანონის შესაბამისად ემოქმედეთ. სინოდზე? საეკლესიო სასამართლოს ფორმატი აქვს სინოდს მითვისებული, ან შექმნილიყო საეკლესიო სასამართლო და ეს არის ძალიან დიდი უბედურება, ტრაგედია რომ არ არსებობს დღემდე, აქ სინოდს მითვისებული, მაგრამ მხოლოდ რაღაცა სადამსჯელო ღონისძიებებს, ანუ ჩემთან ან სიმართლის მთქველებთან მიმართებაში გამოიყენება. სხვა შემთხვევაში ფუნქცია არ აქვს, არ არსებობს ფაქტიურად. ანულირებული, ანუ სასამართლო არ არსებობს, სამართალი არ არსებობს. თქვენ თუ რამე გააკეთეთ, რომ სასამართლო შექმნილიყო? მე ეპარქიაში მქონდა როგორც მიღებულია მღვდელმთავარი პლუს 5 მღვდელი და თუ რამე სასჯელი მღვდელი განიყენებია და ამის ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, კი, ყოველ შემთხვევაში კრებსითად წყვეტდი ყოველთვის აკითხებს და მქონდა მიდგომა იგივე რაც პატრიარქს უთხარი, როდესაც დანაშაული ხდება და ამ დანაშაულზე არ არის რეაგირება, ამას ერულად ქვია სისტემური დანაშაული მეთქი და არ მინდა რომ ეკლესიაში იყოს სისტემური დანაშაული და მეც იგივე სამობდი ეპარქიაში თუ ჩემი მღვდელი დააშავებს და მე არ დავსჯი, ესე იგი ეჭვი ჩდება ჩემს მიმართ, ანუ მეც ვარ რაღაც შემადგენელი ნაწილი. წინააღმდეგ შემთხვევაში რატო უნდა იყოს დაუჭირებელი? კონკრეტული მაგალითები ყავთ, რომ უამრავი, დიახ, რა თქმა უნდა, დიახ. კარგი, და გავაგრძელოთ, მაგრამ მე წერილი რატომ არ დაწერეთ, მაინც ვერ გავიგე. რომელი წერილი? წერილი რამდენიმე სინოდის მისამართით, ეს თქვენ ეტყოდით, რომ აი ეს არის საკითხები, რომლის განხილვა მე მინდა და მომზადებულები იქნებოდეს სინოდის წევრები. იცოდნენ სიტყვიერად და რატო სიტყვა არ არის, სიტყვა მთავარი. წერილობითი მიმართვა, ესე იგი ჯერთი ოფიციალ წარმომადგენელს მაშინ პატრიარქს შემოეთვალა, რომ დაწერე წერილიო. რაც დავწერე წერილი, მასზე არ იყო. აი დაგაგეთ 2018 წლის სინოდის ხდომაზე წინასწარ მქონდა წერილი ასევე რაღაც ჩემს მიმართ სრულ ბრალდებების სასულიერო პირებზე. და მოსაყდრემ ეგრეთ წოდებულმა მითხრა, რომ კი ეს საკითხი განიხილებაო, მაგრამ ისე დამთავრდა სინოდი აღარ იქნა განხილული. ანუ იგნორირებული იყო ყველა წერილი არ არსებობს. უნდა არსებობდეს, როცა სინოდი არის, სინოდალური დაუშვათ მინიმუმ კანტორა იყო, ან კანცელარია ცალკე უნდა ქონდეს. ანუ დღეს სინოდს არ აქვს, არც კანცელარი, არც სამდივნო. ანუ აბსოლუტურად მოუწესრიგებელია. პატრიარქის ეგრეთ წოდებული კანცელარი წარმოადგენს თითქოს სინოდის კანცელარი. ვის უნდა მიმართოს? გადავიდეთ უშუალოდ. სინოდს არ აყავს დივანი, არ აყავს კი ბატონო, დაიწყო დილა, სინოდი შეიკრიბა და რა ხდება? რა ხდება და ნუ მოდი ვთქვათ ესე რომ სანამ სინოდი შეიკრებებოდა იყო მეუფე იაკობის გამოხდომა ესეთი მთვრალ მდგომარეობაში ეთერი სადაც ის ესე იგი პირველი ყველაზე მეტად რაც ყურადღების
საგანი გახდა, რომ თითქოს დაიბარეს კანცელარიაში და პატრიარქის გადაყენებას თხოვდნენ, მას ხელისუფლების პრემიერი და მინისტრები და უშად, ნუ რამაც მთლიანად აქცენტი გადაიტანა და რაღაც ინტერესის საგანი გახდა, ნომერ პირველი ნიუსი, ესე ვთქვათ. ამის შემდეგ პატრიარქი გაყავთ საპატრიარქოდან ადიან მცხეთის ჯვრის მონასტერზე, ანუ გადასაწყოდად დასაგეგმად, ანუ კიდე რომ დავაკონკრეტოთ ჩვენ მაყურებლისთვის, თქვენ ფიქრობთ, რომ აი რაღაც ნასვამ მდგომარეობაში იაკობის მოყოლილი ამბავი, რომ კვირიკაშვილის ოთახში პატრიარქის გადაყენება იგეგმებოდა, მოკლაც კი ას მინიშნებაც გააკეთა, ეს იყო დადგმული სპექტაკლი იმისათვის, რომ გადაეფარათ თქვენი ამბავი? დიახ. ნამდვილად დარწმუნებული ანუ ამაში სიმართლის მარცვალი არ არის არაფერი, რასაც იაკობი ყვება? არა, ეს არის ნახევარი სიმართლე, შეხვედრა ნამდვილად შედგა, იყო საუბარი ეკლესიის მომავალ ბედზე და ასე შემდეგ. ხო, მაშინ ამ სიმართლეზე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკოთ, რომ არ გავწყვიტოთ თემის მიმდინარეობა. ნუ ნახევარი სიმართლე მეტი ბოროტება, ვიდრე სიცრუე. დიახ. ანუ მე რა მოხდა? პატრიარქს უთხარი პირდაპირ დაადანაშაულეთ? სინოდი, როდესაც იკრიბება, ჩვენ ვერ მივახციეთ დღემდე და ძალიან შეურაცხყოფილია ეს ჩემთვის, რამდენიმე გზის მქონდა მოთხოვნა, რომ სანამ სინოდი იკრიბება, დაუშვათ წინასწარ უნდა ვიცოდეთ რამდენიმე დღით ადრე, უფრო მეტით და საკითხები უნდა იყოს შეტყობინებული. აქაც ირღვევა პრინციპი, კლებსიტობა, აბსოლუტურად უფლებებიც კი სინოდის წევრებისა და ესეც შეურაცხყოფილია. მახსოვს ერთხელ, როდესაც მე მოვითხოვე და იმის შემდეგ იმ წერილის არ იყოს, ერთხელ რომ მოვითხოვე და არ შედგა და მსვლელობა არ მიეცა, მეორედ რა აზრი აქვს. ესე მოვითხოვე ქორეპისკოპოსგან, რომელიც გვატყობინებს ხოლმე სინოდის უკვე ჩანიშნას, რომ აი იქნებ საკითხები მოგვაწოდოთ. ნუ იყო საკითხი, რომ არ არის, მე არა ვარ საქმის კურსში, ანუ არავინ არ არის საქმის კურსში და ამიტომ ის მას ევალება მხოლოდ შეტყობინება და როცა დაიწყო სინოდის ხდომა, პატრიარქმა თქვა, რომ აქ რომელიღაც თქვენთაგანსო უთქვამსო მოუთხოვეო, წინასწარ საკითხებიო და ესო არ შეიძლება მტრები გაიგებენო და რაღაცა ჩაიშლება საკითხებიო და მეთქე ყველაზე დიდი მტერი აგერ გიზით ამ საფულზე და ყველაზე დიდი მტერი საპატრიარქოში გიზით თქო და ჩვენ რომ მის მდივანს გულისხმობ უთხარი მისი მდინის და ჩვენ რო ვიცოდეთ მღვდელმთავრება უფრო მეტად შეურაცხყოფილია რომ არ ვიცით საკითხები და ეს არა მარტო ჩემგან 2004 წლიდან ამას ითხოვდნენ მღვდელმთავრები რომელიც ასევე მოღალატეებად გამოაცხადეს და რაღაც პატრიარქის მტრებად აი 2004-დან დაიწყო ნუ ბოლო მოვლენებს რომ მივყვეთ როდესაც მღვდელმთავრები აპროტესტებენ ამ არსებულ არაჯანსაღ მმართველობას ერთპიროვნულ მმართველობას პატრიარქისას ნუ პატრიარქისას მისი რა თქმა უნდა გარემოცვის მეშვეობით კიდევ უარესი ეს იყო ანუ როდესაც თქვენ დაიწყეთ ამ პედარასტიაზე თქვენი ტერმინი რო ვიხმარო ისე ვიხას გავუსვა იმიტომ რომ ეს არ არის ნუ პირველი საკითხი თუ ეს გაინტერესებს ტერმინი არ არის მაგრამ ვხმარობ თქვენს როგორც საეკლესიო ტერმინს ეს ტერმინია დი ახალგაზრდა ყმაწვილის გახსნა იგულისხმება გამხსნელი ახალგაზრდა ყმაწვილის ნუ პედოფილია ასაკიდან გამომდინარეა და იქ ახალგაზრდა ყმაწვილი რომელიც შეიძლება იყოს არ იყოს დაუშვათ არასრულწლოვანი მაგრამ ყმაწვილი ახალგაზრდა ჭაბუკი კი ამაზე ერთ შემთხვევაზე ელაპარაკებოდით არა ერთ კონკრეტულ შემთხვევაში ორიან სამი არის მოწმე საკმარისი თქო და არსებობ სხვადასხვა საქმის ორიან სამი მოწმე კი ბატონო აი ამას რა რეაქცია მოყვა იქ ჩოჩქოლი ატყდა როგორც ვიცით არა მე არა ამ საკითხით არ დაწყებულა მე ესე იგი პირველი მეუფე იცით ამას წინ უძღოდა ის რომ პატრიარქმა მოითხოვა ანუ ჩემს მიმართ ესე იგი მე გამეცა პასუხი რომ თურმე შეურაცხყოფა მიმიყენები ამ დროს ქორეპისკოპოს მის გმირ გამოგზავნილ მღვდელმთავრებს ვესაუბრე მამათმავლობის ცოდვაზე და კერძოდ მას ვადანაშაულებდი და ეს კი არ მითხრა რომ შენ ჩემზე ამას ამბობ და ან ეს გითქვამს ოფიციალურ მის მიერ გამოგზავნილ ორ მღვდელმთავარს სხვასო თავი დავანებოთ არაოფიციალად მოსულს და არაოფიციალად ნათქვამს ოფიციალად მის მიერ გამოგზავნილ მღვდელმთავარს რომელიც ვალდებული იყვნენ რომ ჩემი სიტყვა ჩაეტანათ ისევე როგორც მისი სიტყვა ჩამომიტანეს მე და არ ქონდათ ნათქვამი? ნუ ეხა როგორ თუ არ ქონდათ პასუხი აგონ რატო არ უნდა ეთქვათ? მაგრამ თქვენ რა შეფშილება დაგჭათ? არ იცოდა? სიურპრიზი იყო? არა, მზაკრო გაისულილა თავი რაღაც ესეთი ძალიან მზაკრულად მოიქცა, თითქოს არ იცოდა და დამადანაშაულეს, ესე იგი არამწყემს კეთილად მოიხსენია პატრიარქი, უწოდებო არამწყემს კეთილს და ხამას ძალიან მარტივია პასუხი. პირდაპირ სახარებაში წერია, ნუ მე ვთქვი არამწყემს კეთილი იმის გამო, რომ ციანდის საქმეზე არ მალაპარაკა, ანუ უფლება არ მომცა ვითხოვე, რომ ციანდის საქმეზე ვისაუბრებ 2018 წლის სინოდის ხდომაზე დეკემბერში
და ისე დამთავრდა, როცა ვიწყებდი ამ თემაზე საუბარს, წამოდგა და დაიწყო ლოცვა და გამოვიდი და მოდი თემაზე დაუბრუნდეთ. მე ძალიან მარტივია, როდესაც ესე იგი ფაქტიურად მისი 77 წლის დადგინება პატრიარქად და ეს ისტორიულ მოვლენებს გადავხედო, სასყიდლი დადგინებული თვით ედუარდ შევარდნაძემაც კი აღიარა, რომ ჩვენ მიერ ამ თანამდებობაზე ჩვენ დავნიშნეთო. და იქ ჩანს აშკარად რუსეთის პატრიარქი ესწრება თვითონ სინოდის ხდომას, რომელზეც იქნა არჩეული და კონკურენტიც არ იყო. და ნუ ასე შემდეგ. ხო, გასაგებია ეს. აქედან გამომდინარე, მე რა თქმა უნდა, რომ არამწყემს სიკეთილობაში, რაც იგულისხმება სახარების თანახმად სასყიდლი დადგინებულია. და როდესაც დაინახავს მგელს მომავალს გარბის 9 აპრილიდან დაწყებული უამრავი შემთხვევაა თუ იგივე 83 წლის, როდესაც მწყემსი გაიქცა გლის გამოჩენისას. შემდეგ მე დავიწყე თქვი რომ წამოიშავნე მღვდელმთავრები თქვენს მიერ არა ითხოვდნენ თითქოს რომ მე მომეთხოვა ბოდიში მომეხადა ამისათვის მითხარი რომ მე თუ გული ვატკინე ვინმეს ან დავაბრკოლე ვითხოვ შენდობას მაგრამ რასაც ვამბობ პასუხისგებელი ვარ მე და ამბობ გულწესად ჩემი გულის ტკივილი ინფორმაცია გამოვიდა რომ თითქოს ლამის ხელით შეეხეთ პატრიარქს არა ნუ ეს დეზინფორმაცია რა თქმა უნდა მე რამე შემხებლობა გქონდათ პატრიარქს და ახლოს იყავით ჩვენზე უფრო ჩვენ რაც დისტანცია ჩათვალეთ ორჯერ მეტი დისტანციით ახლოს მედით რომ მე მიკროფონი რო არ მომცეს გამითიშა და როცა არის მოდა კარგად ამიტომ მივხვდით ახლოს რო გაეგო ყოველ შემთხვევაში ხო რო გაეგო მივედი ახლოს რაღაც 1-2 ნაბიჯით გადავიწიე და რაღაც 3-4 მეტრი დისტანციას და მაშინ უთხარი რომ მე მაქვს პრეტენზია და სინოდი გაგრძელდეს 24 საათს ვითხოვ ანუ ხვალ გაგრძელდეს და წესით ეგრეა სანამ დღის წესრიგში ყველა საკითხი არ ამოიწურება სინოდი არ უნდა 2 საათით არ უნდა ტარდებოდეს ეს შეურაცხყოფელია რომ წელიწადში ორჯერ იკრიბება ისიც არა ну ერთხელ შეიკრიბა იმიტომ რომ გაზაფხულზე არ შემდგარა და 2 საათის განმავლობაში ესე იგი მთავრდება სინოდის ხდომა ну უკვე ну როგორც დამთავრდა ვიცით თქვენ გამოходით ის ცნობილი განცხადება გააკეთეთ მაგრამ მე მაქვს ესეთი კითხვა თქვენ როდესაც აი ამ თემის გატანაზე ფიქრობდით რომ ის დაისმებოდა და მოყვებოდა ამას მსჯელობა ყავდათ თუ არა ვინმე მოკავშირე იმუშავეთ თუ არა რომ მოკავშირე ყოლოდათ ამ თემაზე რითაც რაღაცა ტიპის გარანტიები მაინც გექნებოდათ რომ ამ თემაზე დაიწყებოდა მოკავშირე იყო ჩემთვის დაიწყებოდა ჩემი მოკავშირე დისკუსია როგორც მინიმუმ ჩემი მოკავშირე იყო რა თქმა უნდა პირველ რიგში ღმერთი და მისი სიმართლე ბიბლიური სწავლება რჯულის კანონი რაც შეეხება ადამიანებს ხორციელი მოკავშირეებიც გჭირდებოდათ მეუფე პეტრე ადამიანები რომლებიც ნუ ეხლა თქვენ ეს პოლიტიკურად და ესე არის ის ანაბარა ხო მესმის მაგრამ გადაწყვეტილებებს აქ იღებენ კონკრეტული ეპისკოპოსების სინოდის წევრები ხო ანუ მე იმის კითხვა მინდა თუ თქვენ არ კონდათ ეს თემა ამ თემაზე ნამუშევარი მიმართულებით ნამუშევარს ასგულისხმობ ნამუშევარი მხოლოდ მოწმეები რასაც ვამბობ მე მზად ვიყავი ბრალდება დამეკუცებინა ყავდათ ის მოწმეები მაშინ მეორე დღეს მიყვანდი ვითხოვდი დიახ იმედი ხოლმე გარანტია რომ ჯულის კანონი ახსნობა და კანონის უზენაესობა იქნებოდა იმიტომ კანონზე თუ კანონზე მაღლა დადგება და როცა მე არ მასაუბრებენ და შეურაცხყოფას მაყენებენ სინოდის ხდომაზე და ამას არ მალავენ ხა ადამიანი რომელიც ასე ძნელად სათქმელი სიმართლით მიდის აი თქვენ ხო წარმოგიდგენიათ რა შეიძლება ამას მოყვეს ამის გარანტია მინდოდა თუ თქვენ არ ყავდათ მოკავშირე თუ თქვენ ანუ მარტო ღმერთის იმედად იყავით ცოტა მარტო ღმერთის ცოტა ამ შემთხვევაში ცოტა აღმოჩნდა ფაქტია რომ ცოტა იმიტომ რომ თქვენ გამოხვედით სინოდიდან და თქვენ იყავით წაგებული იმ ბრძოლაში არავინ მოკავშირე იქ არ ყავდათ თქვენ არ მოგეცათ საშუალება რომ იმ თემაზე ეგელაპარაკათ ანუ იქნება თუ არა შტაბ-შტილება ეს იყო დადგმული სპექტაკლი მეუფე პეტრე თუ მხოლოდ მიწიერად ვიაზროვნებთ და ღმერთის გარეშე და მარადიული ღირებულებების გარეშე რა თქმა უნდა ესეა მაგრამ ჩემთვის წაგება და მოგება ღმერთთან რო წარსდგები მაშინ იქნება საბოლოოდ ანუ იქ გამართლდები თუ გამტყუნდები ეს არის ჩემთვის წაგება ჩემთვის არანაირად არ არის როდესაც მაღალი იერარქიის პირი ძალიან ესეთი ცნობილი ადამიანი ამ რაღაცას ამბობს მას სჭირდება დამამტკიცებელი საბუთები საზოგადოებისთვის.
ანუ ჩვენ საზოგადოებას არ მოგვეცა საშუალება, იმიტომ რომ თქვენ ამბობთ, რომ ეს მხოლოდ სინოდზე უნდა იყოს განხილული, არ მოგვეცა საშუალება, რომ რამე მტკიცებულებები სინოდი საეკლესიო სამართლო მოითხოვოთ. ეხლა რომ მოვითხოვოთ, სინოდის გამჭვირვალობა კი არა, სინოდის წევრები ვერ მოგიყვანია აქ და ხვალ სხვათა შორის იმედია გამონაკლისი იქნება და ნიკოლოზ ფაჩუაშვილი საზოგადოება მოითხოვეს უზენაესობა სამართლს. კი ბატონო, გავაგრძელოთ კამათის მიშა სესიაშვილი ჩაგვერთვება შემთხვევის ადგილიდან. მიშა, მოგესალმები. რა ხდება, რამ გამოიწვია გაზის სადგურის აფეთქება და საერთოდ რა ტერიტორიაზე ხარ ეხლა შენ და მოგვიყევი დეტალები, რაც არ ვიცით ჯერ. დიახ, ეკა ჩვენ ახლა ვიმყოფებით ამაშუკელის ქუჩაზე, ეს არის ნუცუბიძის პლატოებისა და ლისიცის დამაკავშირებელი გზა. თქვენს კადრში ჩემს უკან ახლა ხედავთ, ეს არის გაზგასამართი სადგური, ბუნებრივი აირის და თხევადი გაზის გასამართი სადგური და დაახლოებით 9 საათის წინ აქ ძალიან ძლიერი აფეთქების ხმა გაისმა, რომელსაც სხვათა შორის მეც შევესწარი და იყო საკმაოდ დიდი ცეცხლის ალიც და იყო ძალიან ძლიერი დარტყმის ტალღა, რომელმაც მიმდებარე კორპუსებში გამოიწვია მინების ჩამსხვრევა. ხედავთ ალბათ კადრშიც მე ოპერატორს თხოვ რომ გაჩვენოთ ვიზუალურად როგორ გამოიყურება ეს ტერიტორია. ეს არის გაზგასამართი სადგური და მიმდებარედ არის 4 ახალი კორპუსი, მაღალსართულიანი კორპუსები, საცხოვრებელი კორპუსები, სადაც ადამიანები ცხოვრობენ. რაც შეეხება უშუალოდ აფეთქების ეპიცენტრს, აფეთქებული არის ბუნებრივი აირის კომპრესორი. დაშავებულების შესახებ ინფორმაციას ჯერჯერობით ოფიციალური წყაროები არ ავრცელებენ, თუმცა მე შემიძლია ვთქვა, რომ პირველი ვიყავი, რომელიც აფეთქების შემდეგ მოვედი ეპიცენტრში და როგორც თანამშრომლებმა მითხრეს, დაშავებული არის ერთი თანამშრომელი გაზგასამართი სადგურისა, თუმცა მიმდებარედ არის ასევე კომერციული ობიექტები, არის ასევე პატარა კაფეც. საღამოს ამ დროს ამ საათებში არის ხოლმე ძალიან დიდი ხალხმრავლობა და შეიძლება ითქვას, რომ 15 ადამიანი შესაძლოა მეტის აი ამ მომენტში საღამოს საათებში. ასე ვთქვათ, აქ ისვენებდა, ხო, როგორც გითხარით, არის სკვერია? არის პატარა კაფეც, არის მაღაზიაც, ანუ არის ასევე ავტოსამრეცხაოც და ერთგვარად რაღაც თავშეყრის ადგილი იყო ხოლმე. საკმაოდ ბევრი ადამიანი იყო, მაგრამ საბედნიეროდ როგორც თანამშრომლები მეუბნებიან, დაშავებული არის მხოლოდ ერთი გაზგასამართი სადგურის თანამშრომელი, ის უკვე გადაყვანილია ჩემი ინფორმაციით სამედიცინო დაწესებულებაში, გრევაც გამოიწვია საკმაოდ. ხო, კადრში დამწრობა აქვს. კი, დამწრობა აქვს მიღებული ეს კადრებიც. დიახ, ეს კადრებიც ეკა მე გადავიღე და როგორც სამ ადამიანმა ჩემთან საუბარში თქვა, მას აქვს დამწრობა ხელებზე და მცირე სახის ნაკაწრები. როგორც ის ამბობს, სერიოზული არაფერი, თუმცა ის იყო შოკურ მდგომარეობაში და ბუნებრივია, ექიმებმა შემდგომი დასკვნა უნდა დადონ და თქვან აქვს თუ არა მას სერიოზული დაზიანებები. ხედავთ ალბათ კადრშიც თვითონ სადგურის ინფრასტრუქტურა დაზიანებულია, დანგრეულია, საკმაოდ ძლიერი დარტყმის ტალღა იყო, როგორც გითხარით და ასე ვთქვათ 7 საღამო, ორშაბათის საღამო, ასე ვთქვათ, აქ მაცხოვრებელ ადამიანებს ამ ძლიერ ანუ ფანჯრები ნამდვილად ჩამსხვრეულია გვერდის კორპუსში. ეხლა ჩემთან ერთად არის ნოტიკო ტატიშვილი, რომელიც ასევე აქვე ცხოვრობს. მოგესალმები, შენც ერთ-ერთი თვითმხილველი ხარ ამ შემთხვევისა, რა მოხდა და აი რამდენი ადამიანი იყო აი აფეთქების მომენტში აქ და ზოგადად აი რა ხდებოდა დაახლოებით 9 საათის წინ. მოგესალმებით, მე უბრალოდ სახში ვიყავი ჩემთან ვერანდაზე და გავიგე ძალიან დიდი აფეთქების ხმა და იყო რაღაცა თითქოს შეზანზარდა რა კორპუსი, ასე ვთქვათ. და როდესაც გამოვედი, მივხვდი, რომ ეს იყო გაზის გასამართის სადგურის აფეთქების ხმა, იმიტომ რომ არ მომწონდა არასდროს აქ რომ ეს ყველაფერი ხდებოდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალი აშენებული კორპუსია, იქით ცოტა შედარებით ძველი აშენებული კორპუსები დგას, ნაწილი მაცხოვრებლების გადმოსულები არიან, ნაწილი ეხა გადმოდის და ჩამსხვრეულია მინები, აბსოლუტურად ჩემ კორპუსშიც ყველა კარი შემოამტრია და შემოაყო ამ აფეთქებამ და მე მგონია, რომ ამას ვიღაცა უნდა აკონტროლებდეს. არ შეიძლება ესეთ კორპუსებთან კი არა სადღაც შორს კორპუსებში შუაში იდგეს გაზის გასამართი სადგური. ხო, ანუ ეს არის პრობლემა. მით უმეტეს ნოტიკო სულ რამდენიმე მეტრში კიდევ ერთი კორპუსის ნებართვა არის გაცემული, რამდენადაც მე ვიცი. არ ვიცი, აი როგორც აქ მაცხოვრებელი ადამიანი, რა ტიპის კონტროლი უნდა იყოს და ზოგადად რამდენად უსაფრთხო არის, აი საცხოვრებელი კორპუსების ეპიცენტრში ასეთი აღმოჩნდა რომ არ არის უსაფრთხო. აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ეხა მე წარმოიდგინეთ, ნახეთ რამდენი კორპუსი არის გარშემო. აი აქ ვერაფრით ვერ იქნება უსაფრთხო ესეთი გაზის გასამართი სადგურის არსებობა. ფაქტობრივად წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ესეთი რაღაცები შეიძლება მოხდეს ნებისმიერ დროს.
ამიტომ მინდა ვთხოვო ყველას ახლა თქვენი ეთერის საშუალებით, რომ იქნებ მიიღონ ზომები და აქ ხვალიდან აღარ იყოს ესეთი რაღაც. მადლობა ნოტიკო ტაკიშვილი იყო ჩვენთან ეთერში. აქვე გეტყვით და გაჩვენებთ გვერდით მდებარე კიდევ ერთ კორპუსს, მე ოპერატორს ვთხოვ აჩვენოს ეს კორპუსი, რომელიც არის 2-18 სართულიანი კორპუსი გვერდ-გვერდ და ჩვენ იმიტომ არ გვეძლევა აქ გადაადგილების საშუალება და უკეთესი რაკურსით გადავიღოთ ეს ყველაფერი, იმიტომ არ აქვს ამისი საშუალება, რომ ამ კორპუსის მინები არის ჩამსხვრეული, იქ ყოფნა არის სახიფათო და ნებისმიერ მომენტში რომელიმე გაბზარული შუშა შეიძლება მოწყდეს და გამოიწვიოს აქ ყოფი ადამიანების დაზიანება. როგორც ხედავთ, კორპუსებში მცხოვრები ადამიანების ჯანმრთელობის შესახებ, ანუ ხო ეხლა რაც ნოდიკომ თქვა, ძალიან საშიშია, ხო, სახში შეიძლება ესე შუშა ჩამო კი, რა თქმა უნდა, ეს არის დიახ, რა თქმა უნდა, ეს არის საშიში და სახიფათო, ხო? სახიფათო, ანუ პრაქტიკულად შენელებული მოქმედების ნაღმზე ცხოვრობენ ეს ადამიანები, რომლებიც სულ რამდენიმე მეტრში, დაახლოებით 20 მეტრი იქნება ალბათ დაშორება, ცხოვრობენ ბუნებრივი აირის სადგურთან. რაც ეხება კორპუსის მაცხოვრებლებს, იქ დაშავებულები რამდენადაც მე ვიცი არ არიან, ბევრი მათგანი ჩამოსული იყო უშუალოდ ეპიცენტრში, უშუალოდ ადგილზე სანახავად და ვითარებაში გასარკვევად და მათგან მე არ მიმიღია მსგავსი ინფორმაცია, რომ მათ შორის არიან დაშავებულები, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ აქ ცხოვრება და ყოფნა ბუნებრივი აირის გასამართის სადგურის მეზობლად ცხოვრება არის უსაფრთხო. არა, ეს ნამდვილად ასე არ არის. ეკა აი ასეთი არის ვითარება, რაც განმეორებითი აფეთქების საშიშროებაზე რას ამბობენ? არის გამორიცხული თუ არის შესაძლებელი? იყო ეკა კი, იყო ამისი საფრთხე, ნუ ეხლა ალბათ ყოველ შემთხვევაში სავარაუდოდ მოხსნილია, რადგან ცეცხლის ალს ვეღარ ვხედავთ, მაგრამ იმ მომენტში, როდესაც ცეცხლის ალი უკვე ვიზუალურად ჩანდა, ის ცეცხლი იყო კომპრესორის განყოფილებაში, ანუ კომპრესორი არის ეს განყოფილება, საიდანაც ბუნებრივი აირის, ასე ვთქვათ, წნევით მიწოდება ხდება სადგურზე. თუმცა ამ კომპრესორის გვერდზე არის თხევადი გაზის სადგურიც, აი LPG აწერია ლათინურად, რომელიც რამდენადაც მე ვიცი და რამდენადაც თანამშრომლებას დამიდასტურეს ამ გასამართის სადგურისა, ასევე არის სახიფათო და უფრო მეტად ფეთქებად საშიში არის ვიდრე ბუნებრივი აირი და იყო ეს საფრთხე, მაგრამ ნუ ცეცხლის ალი ვიზუალურად ახლა უკვე აღარ ჩანს, მეხანძრეები მუშაობენ შემთხვევის ადგილზე და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ნაწილში ეს სიტუაცია არის განეიტრალებული. თუმცა მიშა, მე ძალიან ადრეა ამისი თქმა, მაგრამ შაბათს შენს გადაცემაში ველოდები ინფორმაციას იმის თაობაზე, აქ ჯერ გასამართის სადგური იყო და შემდეგ მისცეს კორპუსების აშენების ნებართვა, თუ პირიქით მოხდა ვინგასთან ნებართვა, რამდენად კანონიერია ასე მოწყობა ურბანული სივრცის და ამაზე იმედია მივიღებთ დარწმუნებული ვარ მივიღებთ პასუხებს შენს შაბათის გადაცემაში, თუ უფრო ადრე არა. ყოველ შემთხვევაში კარგი საგამოძიებო მასალა. კი, რა თქმა უნდა, ეს ნამდვილად არის საინტერესო თემა, მით უმეტეს მე ჩემს სტუმართან საუბარშიც ვთქვი რამდენჯერმე, რომ გვერდით მიწის ნაკვეთებზე ასევე სოლიდური კორპუსების მშენებლობის ნებართვაა გაცემული. მცირე კონფლიქტს აქვს აქ ადგილი, როგორც ხედავ, ჩვენ შეგვიძლია ეს პირდაპირ ეთერში გაჩვენოთ. ეს პოლიციასა და მოქალაქეს შორის ის ნიადაგზე მცირე დაპირისპირებას აქვს აქ ადგილობრივ მოსახლეობასა და პოლიციას შორის. და მიზეზი რა არის ამ კონფლიქტის? სიგნალი დაიკარგა. დავბრუნდებით ცოტა ხანში. მე შეგახსენებთ, რომ ამოშუკელის ქუჩაზე, საბურთალოზე გასამართის სადგური აფეთქდა. ჯერჯერობით რაც ვიცით, არის მხოლოდ ერთი ადამიანი მსუბუქად დაშავებული, გასამართის სადგურის თანამშრომელი, მაგრამ იქვე მდებარე კორპუსებში, მაღალსართულიან კორპუსებში არის ჩამსხვრეული მინები. ჯერჯერობით სხვა დაზარალებულების შესახებ არაფერი არ ვიცით. ნუ ძალიან საინტერესოა, როგორ მოხდა აი ასეთი კორპუსების შუაგულში გასამართის სადგურის ნებართვის გაცემა, ან როგორ მოხდა გასამართი სადგურის გარშემო კორპუსების მშენებლობა, არ ვიცი ჯერ რომელი იყო. ამას ალბათ მიშა დაადგენს თავის გადაცემაში და ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეს არის ფაქტობრივად თამაში ცეცხლთან, რაც ახლა ვნახეთ. საინტერესოა, მიშამ თქვა, რომ მეორადი აფეთქების საშიშროება თითქოს გამოირიცხა, თუმცა ჯერ ამის
ამის შესახებ ოფიციალური ინფორმაცია არ გვაქვს. პროდიუსერს ვთხოვ მითხრას რამდენ ხანში შეგვიძლია დაბრუნება მიშასთან ამ შემთხვევის ადგილიდან. შეგვიძლია თუ არა დაბრუნება? თორე და მე თუ გვაქვს ტექნიკური პრობლემა, მაშინ ჩემს სტუმართან გავაგრძელებ საუბარს. კარგით, ეს პრობლემა გვაქვს ტექნიკური ხარვეზი, თუ რამე საინტერესო მოხდება, არის კონფლიქტი იყო, რის ნიადაგზე იყო კონფლიქტი მოქალაქეებსა და პოლიციელებს შორის, არ ვიცით, თუ რამე საინტერესო იქნება, ისევ დაბრუნდებით, ბოდიშ გიხდით, მაგრამ ფორს მაჟორია, მეუფე პეტრე, ჩვენზე არ არის დამოკიდებული, არ მიყვარს მეც ესეთი ინტერვიუების გაწყვეტა, ასე ვთქვათ, შეწყვეტა, მაგრამ სხვა გამოსავალი არ მქონდა. მოკლედ, მე იმის თქმა მინდა, რომ როდესაც იცით, დარწმუნებული ვარ, რომ იცოდით, რომ ამას შედეგი არ ყვებოდა სინოდზე. ყოველ შემთხვევაში მე ასე ვფიქრობ. და მაშინ როდესაც ამბობდით, რომ თეორიულად ამბობდით, რომ ყავს მე ადამიანები, რომლებიც ამას არა, თეორიულად ჩვენთვის თეორიულად იყო, იმიტომ რომ ამის სინოდმა უარი გითხრათ და მხოლოდ კი ბატონო, მაგრამ რაღაცა დადგმულ სპექტაკლს ხომ არ გავდა ეს. იცით, ჩემთვის ეს არის ძნელად სათქმელი სიმართლე, რომელიც უნდა ითქვას და რომელმაც ცოდვამ, რომელმაც აუღელვებელი ღმერთი ააღელა როგორც რუისუბნის ძეგლის წერაში კითხულობთ და მორწმუნე ადამიანისთვის რაღაც სცენარს დადგმულს ჩვენი ერთადერთი ვიცით რომ უნდა მივენდოთ უფალს ვიმოქმედოთ სწორად სამართლიანად ხა წმინდა დღესანი ნინოობა წმინდა ნინოს მაგრამ გონივრულად ხო უნდა ვიმოქმედო რომ ამას შედეგი მოიტანოს ეხლა დარჩა ეს თუ არა ჭორებაც ჭორად ხო არ დარჩა ეს ყველაფერი მაშინ დროში ვიცი რომ გაუძლებს ისევე როგორც წმინდა წერილი დაუშვათ აი დღეს არის ნინოობა წმინდა ნინო 14 წლის ქალწული იერუსალიმიდან როდესაც გაიგო რომ საქართველო არის ქვეყანა წარმართული ქვეყანა მათ შორის სადაც კვართი უფლისა იესო ქრისტესი ღვთისმშობლის მიერ ხელით მოქსოვილი ბრძანდება ჩავიდა წამოვიდა იერუსალიმიდან რათა ქართველი ხალხისათვის იმ ქვეყანაში სადაც კვართი არის დაბრძანებული 4-3 საუკუნის ჩამობრძანებული ეკადაგა ქრისტიანობა იქადაგა და მოაქცია წმინდა მეფე მირიანი და დედოფალი ნანა და სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა. ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ თქვენი მიზანი რა იყო, რომ თქვენი ბრალდება დაგემტკიცებინათ, ხო? ეს იყო თქვენი მიზანი. ჩემი მიზანი არის ერთადერთი, სულის ცხონება. ხო, მაგრამ ამ შემთხვევაში გასაგებია თქვენი პირადი მიზანი ეს არის, მაგრამ ჩვენ საზოგადოება დავრჩით მხოლოდ რაღაც სპექტაკლის ამარად. თქვენ თქვით რომ დავრჩით რომ თქვენ გაიგეთ სიმართლე. არა, ჩვენ სიმართლე არ გაგვიგია, ჩვენ გავიგებთ მხოლოდ მოარული ხმები. რატომ გავიგეთ? სიმართლე იქნება არა სიმართლე მე როგორც ჟურნალისტ ჩემთვის არის სიმართლე ის რომელიც მტკიცდება ფაქტებით და მე გეკითხებით სად არის ფაქტები რას გულისხმობთ ანუ ფაქტები თქვენ ყველაზე თქვენთვის საეკლესიო ცხოვრებაში ჩემთვის ფსიქოლოგიური ტერორის ქვეშ მყოფი აი ფაქტი არის მამა გიორგი მამალაძე რომელიც ზის ციხეში ხო ფაქტი არის რომ ამის გამო ზის რის გამო ზის ციხეში თუ ესე ჩაუღრმავდებით და საწყისებთან მივალ ციანდის საქმის მივხვდებით რომ ამის გამო ზის დიახ სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ ხო მამა გიორგი ადამიანები რომლებიც ესე ამბობენ ამას ჩვენ არ ვიცით მან ციანიდი იყიდა თუ არა არ უყიდია არ არსებობს და არ არის შეგვიძლია ამ შემთხვევაში რადგან აქამდე არანაირი ფაქტი არ გამომზეურებულა რომ მას ციანიდი არ უყიდია ნუ ჩვენ ვიცით რომ მას ციანიდის ყიდვა უნდოდა სურვილი განხორციელდა თუ არა ეს არ ვიცით მაგრამ ვიდეო ჩანაწერები გასაგებია აგერ პროვოკატორი ხა მე ვერ ვინც არ უნდა პროვოკატორი მოვიდეს ჩემთან მე ვერ ვათქვევინებს რომ ციანიდის ყიდვა მინდა ან რაღაც სესასროლი იარაღის ყიდვა მინდა თუ რაღაც ამაზე არ მიფიქრია და ამის ეს მიზანი არ მაქვს ხო კოსმეტიკურ საშუალებას გათქვევინებთ რომელიც შეიძლება მომწამლი ნივთიერება ის შემცველი იყოს მაგალითად თქვენ ტყოდით იგივე ეხლა გველის ხამი თქვენ იტყოდით იგივეს მამას არა რა თქმა უნდა მამა აღიარებს რომ ის წამოეგო პროვოკაციას და ითხოვს განისტის ამას და ნანოს ძალიან მაგრამ აქ ამ ჩვენ რაც ვნახეთ ამ ვიდეო ჩანაწერების მიხედვით აქ რაღაცა კვეთა ის რომ პატრიარქს ქონდა მის მიმართ ინტერესი და ციხეში ჩასმევინა თქვენ ასე ამას ჩანაწერს ვერ იქნებ არა ეს ჩემი პირადი დასკვნა მაგრამ ეხლა შეიძლება ვიღაცა არგუმენტებზე დაფუძნებული დიახ ჩვენ აქ არ ვლაპარაკობთ რწმენაზე მე შეიძლება თქვენი მჯეროდეს ან არ მჯეროდეს მაგრამ ეს არის რწმენის საკითხი ხო
მაგრამ მე როგორც ჟურნალისტი ურწმუნო თომა ხო არ არის საქართველოს საზოგადოება შემინდეთ სწორად გამიგეთ ანუ თომამ თქვა სანამ მე არ დავინახავ არ ვირწმუნებო და გამოეცხადა მას უფალი ჩვენ ჟურნალისტები სანამ არ დავინახავთ იმის არ გუჯერა ეს ახლა ჟურნალისტების სტანდარტებზე ხო არა სამოქალაქო საზოგადოება ამაზეა დაფუძნებული და არა ემპირიული ფაქტების საზოგადოება სამართლოზეა დაფუძნებული ეკატერინე კი ბატონო მოდი ჯერ ვისაუბროთ მართლმსაჯულებაზე საქართველოში და მე როცა კითხვის ნიშნები არის და თქვენ თუ მეტყვით რომ საქართველოს სასამართლოსი და მართლმსაჯულების ჯერადან არსებობს ხო და მაშინ თუ არ სიანიდის საქმე გამოდიოდა სინოდის ხდომა ჩაინიშნება სადაც თქვენ გექნებათ საშუალება რომ ეს ტკიცებულებები წარადგინოთ ჯერათ ამის მე მინდა ესე მოხდეს მე მინდა ესე მოხდეს რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ესე იგი სინოდმა არ დაიმძიმოს თვირთი საქართველოს ისტორიის წინაშე ხო მაგრამ ასე არ მოხდება ხო მესმის მაგრამ მაცხოვართანაც ხო მოხდა პილატის სასამართლო და გამოდანა მაცხოვარზე და პილატეზე ლაპარაკობ ძალიან დამიწებულ საქართველოს საპატრიარქოზე სადაც ადამიანებს აქვს კონკრეტული პოლიტიკური ინტერესები რომ გამოვიდეთ გავარღვიოთ ეს თქვენ მეკრებთ რომ იაკობს დამიწებიდან გამოიყვანთ არა მე არ მაქვს იაკობზე პრეტენზია რომელი ღმერთ შეუძლია ნებისმიერი ადამიანი მათ შორის მე 96 წელს მომიყვანა ეკლესიაში და დამაყენა ცხონების ან აღმოვაჩინეთ სათასასწრებელი მაგრამ ამ ყველაფრის მიღმა ხო საქართველოს საზოგადოება გამოიყვანთ და თქვენ ხართ და მე მჯერა ღვთისწყალობისა რომ საქართველოს არ გასწირავს არ გასწირავს გასაგებია მაგრამ ჯერჯერობით ეს აღმაშენების ეპოქაში ეკლესიის გაჯანსაღებით მოხდა ერის გამთლიანება და გადარჩენა და ამაღლება სულიერი და მატერიალური მათ შორის სრული გაგებით. აი ესევე უნდა მოხდეს. საქართველოს ეკლესია არის შემაკავებელი დღეს ერის განვითარების. გასაგებია. არსებული მდგომარეობა. საპატრიარქოზე ვილაპარაკოთ. მე პირადად დარწმუნებული ვარ და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, თქვენც დარწმუნებული ხართ, რომ ასეთი ხდომა, სადაც თქვენ დაგიბარებენ და გეტყვიან, რომ მეუფე იაკობ, აბა წარმოადგინეთ თქვენი სამხილები და ამაზე ვიმსჯელოთ. ეს არ იქნება. ეს მათი პრობლემაა. აპირებ თუ არა ამ სამხილების წარმოდგენას, არა, კონკრეტული კითხვა მაქვს. ბიბლიურად წინასწარმეტყველები როცა სიმართლეს და ამხელდნენ არიან ჩაქოლილები, გადახერხილი თავმოკვეთილები, მაგრამ არიან წინასწარმეტყველები და ბრწყინავენ მარადიულობაში უფალთან. ანუ მე ამის პრეტენზია არ მაქვს, აი მერანის პრინციპი ბარათაშვილი, გენიოსი ბარათაშვილის მერანი ხო გესმით ან და ჩემ შემდგომად მოძმესა ჩემსა სიზრელე გზისა გაუადულეს. აი მე მაგალითად გზა გამიადულ. დიახ, მე 83 წელს ეს იყო თქვენი მიზანი მაშინ ასე ველაპარაკოთ. არა, ეს არის მოცემული. 83 წელს მიტროპოლიტი შიავალიშვილი აი მსგავსად ხილებისათვის პატრიარქის ხილებისათვის მხოლოდ პირადად არა სოდომურ ცოდვაში მყოფი მღვდელმთავრების მფარველობაში და ადანაშაულა შესაბამისად ეუბნებოდა რომ თქვენ მფარველობთ განკვეთეს გარდაცვლილია მაგრამ ჯერა რომ თუ ვინმე საქართველოს უახლოესი ეკლესიის ისტორიიდან ვინმე წარდგა წინაშე ღვთისა გამართლებული ეს არის მიტროპოლიტი შიავალიშვილი აი გასაგებია მე ბარათაშვილის მერანის არის თვითის მერანიც კი 10 წლების შემდეგ აღმოჩნდა და იქნა მისი აღიარება აპირებ თუ არა სინოდის გარეთ ამტკიცებულებების მიშა სესიაშვილი გველოდება ვილაპარაკებთ იმაზე რას უპირებთ ამ მტკიცებულებებს რომლებიც გაქვთ მიშა ისევ ბრუნდები ჩვენთან არის ლიკვიდირებული ეკა მე თუ გაქვს საშუალება ახლა მე მომისმინო მე ვიმყოფები მე მეცადე რომ სხვა რაკურსით შემომეთავაზებინა ის თუ რა ხდება აქ ამაშუკელის ქუჩაზე სადაც დაახლოებით 40 წუთის წინ საკმაოდ ძლიერი აფეთქების ხმა იყო გაკეთდა განცხადებაც ოფიციალური დაშავებული არის ერთი ადამიანი ოფიციალური სტატისტიკით ასეთი არის ჯერჯერობით მოცემულობა აქვე უნდა გითხრათ რომ აქ ვითარება საკმაოდ არაორდინალურია უკაცრავად მაყურებელს ბოდიშს ვუხდი საკმაოდ ბევრი ადამიანი არის შეკრებილი აქ ვითარებაში გასარკვევად ხო უბრალოდ აქ რამდენიმე წუთის წინ ადმინისტრაციული წესით დააკავეს ერთ-ერთი მოქალაქე რომელსაც ამ შელაპარაკების მიზეზი რა იყო ჩვენ ამ შელაპარაკების მიზეზს სამართალდამცველები არ გვეუბნებიან გვამისამართებენ ტრადიციულად პრეს-ცენტრთან თუმცა როგორც ოფიციალური განმარტებით მოვისმინეთ ადამიანი იყო ნასვამ მდგომარეობაში ყოველ შემთხვევაში ეს არის სამართალდამცველების პოზიცია ის დააკავეს ადმინისტრაციული წესით და გადაყვანილი არის პოლიციის განყოფილებაში ეს კი არის უშუალოდ ყველაზე უფრო ახლო წერტილი რომელიც შეგვიძლია გადავიღოთ ამ წუთებში ეს არის აფეთქებულ შენობას ხედავთ ახლა თქვენ კადრში ეს არის
სადგურის ერთ-ერთი ნაწილი და ხედავთ კადრშიც დაზიანებულ ინფრასტრუქტურას. აქვე იყო თხევადი გაზის საცავიც, რომელიც გაცილებით უფრო სახიფათოა. კიდევ ერთი ადგილობრივი მაცხოვრებელი შეგვიძლია ვიკითხავ აი ეს თხევადი გაზის საცავისგან წამოსული, ასე ვთქვათ, აფეთქებისგან რამდენად არიან დაცულები ეს ადამიანები ეხლა? არის ბოლომდე იძლევიან გარანტიას, რომ აღარ არ შეიძლება, ანუ გამორიცხულია, რომ კიდევ რაღაცა განმეორებითი აფეთქება მოხდეს? არა ოფიციალური განმარტება ჯერჯერობით ამაზე არ გვაქვს. აქ ვითარება არის ასეთი, რომ ადგილზე კვლავაც მუშაობენ მაშველი მეხანძრეები და ვიდრე ყველანაირი საფრთხე არ ამოიწურება, ასე ვთქვათ, ასეთი არის მათი მეთოდი. ბოლო სანამ ყველანაირი საფრთხე არ ამოიწურება, დაზუსტებით ამის თქმას არავინ არ აპირებს, რომ აქ საფრთხე აღარ არსებობს, მაგრამ ადგილზე ფაქტია, რომ ახლა მუშაობენ მეხანძრეები, მუშაობენ მაშველები და ცდილობენ, ასე ვთქვათ, საბოლოოდ განმუხტონ აქ ვითარება. ასევე ჩაკეტილია ამ შენობის მისადგომებით, სადაც არის ასევე რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი ის სადგური და ის ასე ვთქვათ გამანაწილებელი ცენტრი, საიდანაც ხდება ამ ობიექტის გაზმომარაგება, ასე რომ უნდა ვივარაუდოთ, რომ აი ახლა კადრშიც ხედავთ, კიდევ ერთი ვინტილი არის აქ და სწორედ ალბათ ამისი გაუვნებელყოფა ხდება აი ამ წუთებში და ცდილობენ რომ თქვათ ყველანაირი განვითარება გამორიცხონ, ყველანაირი ასე ვთქვათ ცუდი განვითარება, ცუდი სცენარი გამორიცხონ მეხანძრეებმა და ყველა გზას გადაკეტავენ ბუნებრივი აირისას. ჩვენ ახლა შეგვიძლია გავესაუბროთ ადამიანებს, რომლებიც აფეთქების დროს თქვენც აქ ბრძანდებოდით, ხო, რამდენადაც მე ვიცი. მე აქ არ ვცხოვრობ, მე აქ მაქვს სახლი, ნაყიდი, სადაც უნდა გადმოვიდე, თუმცა დამირეკა მეზობელმა, რომელიც ცხოვრობს უკაცრავად. აქ გითხრა რომ იყო საშინელი აფეთქება, ჩაიმსხვრა ფანჯრები, მეზობელი იყო ფანჯარასთან ახლოს. საბედნიეროდ გადარჩა, თუ ჩვენც რო აქ ყოფილიყავით, მე მყავს პატარა მცირეწლოვანი ბავშვი და დიდი შანსია რომ მომხდარიყო უბედურება. თქვენ როდესაც აქ სახლს ყიდულობდით, ეს გაზგასამართის სადგური ალბათ უკვე იყო. გაზგასამართის სადგური იყო, მაგრამ არ იყო რაიმე კომუნიკაცია ან მერიასთან, ან ხელისუფლებასთან, რომ რამდენად უსაფრთხოა აქ ცხოვრება, როდესაც რა თქმა უნდა, ჩვენ ვიკითხეთ, რაც მთავარია დავაზუსტეთ, რომ ის უსაფრთხოება არის დაცული ეკოგაზთან და როგორც აღმოჩნდა, ეს ასე არ არის. მერიას ვთხოვდით ჩვენ რომ გადაეტანათ აღნიშნული, თუმცა ეს უკვე შეუძლებელი იყო, ამაზე საუბარიც კი აღარ იყო დროული. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ არის არასწორად ჩვენს ქვეყანაში რაღაცეები და ეს მე მგონი ყველა მითის, იმიტომ რომ როდესაც არის ესეთი საფრთხის შემცველი ეკოგაზ გასამართი, არა აქ ამას კონკრეტული სახელი მთავარია, რომ არის ადვილად აღლებადი ნივთიერება, მით უმეტეს გასამართი იქ არ უნდა იყოს აი ამ ხელა კორპუსები. მე ოპერატორს ვთხოვ ახლა კადრში გვაჩვენოს. დიდი მადლობა. ჩვენ კიდევ ერთი ადგილობრივი მაცხოვრებლის კომენტარი მოვისმინეთ. მე ოპერატორს ვთხოვ აჩვენოს საცხოვრებელი კორპუსი, რომელიც ყველაზე ახლოს არის ამ აფეთქებულ გაზგასამართ სადგურთან. ეს არის ახლა უკვე მეორე საცხოვრებელი კორპუსი, რომელიც ასევე რამდენიმე მეტრში არის, დაახლოებით 7-8 მეტრი იქნება პირდაპირ დაშორება აფეთქებულ გაზის საცავთან და აი აქეთ მეორე მხარეს არის ასევე შეგვიძლია ვნახოთ ორი 18 სართულიანი კორპუსი, რომელიც ასევე რამდენიმე მეტრში არის აფეთქების ეპიცენტრიდან. ასე რომ არ ვიცი, ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ აი ამ საცხოვრებელ სახლებში ცხოვრება უსაფრთხო არის დღევანდელი საღამოს შემდეგ, როდესაც აბსოლუტურად მშვიდ ვითარებაში არაფერი ამას არ მოასწავებდა, ყველანაირ ტექნიკურ შემოწმებას ალბათ გადიოდა, უნდა ვივარაუდოთ, მე დარწმუნებით ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ უნდა ვივარაუდოთ, რომ ალბათ გადიოდა ეს სადგური, თუმცა ფაქტი ასეთი არის, რომ დადგა შედეგი, დადგა ძალიან არასახარბიელო შედეგი, როდესაც ძალიან ხალხ მრავალ ადგილას იმ საათებში, როდესაც აქ უამრავი მანქანა იყო მოსული გასამართად, უამრავი ადამიანი იყო შეკრებილი, მოხდა ძლიერი აფეთქება და შეიძლება ითქვას, რომ საბედნიეროდ გადავრჩით და მხოლოდ ერთი თანამშრომელი არის დაშავებული, მას მცირე დაზიანებები აქვს და გადაყვანილი არის შესაბამის სამედიცინო დაწესებულებაში. ასე რომ, ნამდვილად გადავრჩით, იმიტომ რომ აქ ძალიან ძლიერი აფეთქების ხმა იყო და ძალიან ბევრი ადამიანი იყო აი ამ საღამოს აქ შეკრებილი. კი ბატონო, ძალიან მიხარია რომ მსხვერპლი არ არის და დაზიანებებით, რომელიც აქვს მიღებული ერთ-ერთ თანამშრომელს მსუბუქია. ძალიან კარგი რომ ამ ეტაპზე გადავრჩით, მაგრამ ამ საშიშროებაზე აუცილებლად უნდა ვილაპარაკოთ.
მეუფე პეტრე, დიდი ბოდიში კიდევ ერთხელ იმედი აღარ დაგჭირდება ამ ინტერვიუს ჩაჭრა. მოკლედ, ჩემი კითხვა ასეთია, თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ რა გეგმა გაქვთ უფრო სწორად? აპირებთ თუ არა ამ მტკიცებულებების გასაჯაროებას, იმიტომ რომ საზოგადოებამ იცოდეს სიმართლე, თუ ერთადერთი ადგილი, სადაც ამაზე ილაპარაკებთ, სადაც მოწმეებს მოიყვანთ, არის სინოდის ხდომა, რომელიც იქნებ საზოგადოებას ცალსახად ვერ ვიტყვით, რომ სიმართლე უკვე არიციან და არ არიან გათვითცნობიერებული და რაღაცნაირად არის ყოველდღიურად აიზრდება იმ ადამიანების რიცხვი, რომელსაც გაიგო ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, ძველად სათქმელი სიმართლე მართლაც დიდი გამბედაობის ხარჯზე და რაღაც საკუთარი თავის მსხვერპლად გაწირვის ხარჯზე და უშუალოდ გადავდგეს ნაბიჯი, აი ავიღოთ მაგალითად წმინდა ამბროსი ხელაი ამხსარებელი გენუის კონფერენციაზე გააგზავნა წერილი ამხილა საბჭოთა ოკუპაცია და დაუყოვნებლივ ოკუპანტი ჯარების გაყვანა სიტყოდა საქართველოდან. ამის შემდეგ საფრთხე მოიხადა, გარდაიცვალა ტყვეობაში იყო გარკვეულწლების განმავლობაში 70 წლის შემდეგ, როდესაც გვაღიარა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჩვენი დამოუკიდებლობა ერთ-ერთი გახდა ამბროსი ხელაის წერილი გენუის კონფერენცია, სადაც როგორც სულიერი ლიდერი, მოძღვარი და წინამძღოლი, ესე იგი ერის მამა ამბობდა, რომ იყო ოკუპირებული საქართველო. აი ერთ-ერთი არგუმენტი გახდა. ანუ ეს წერილი ამ წერილმა ფუნქცია შეიძინა 70 წლის შემდეგ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენი ფუნქცია შეასრულეთ, თქვენ ტაბუ დაარღვიეთ და ილაპარაკეთ ხმამაღლა. ეს იყო თქვენი ფუნქცია თავიდანვე? ეგ არიცი ღმერთმა იცის, ხვალზე კიდე რა ფუნქციას დამაკისრებს. მე ვიცი რომ ამ თემასთან დაკავშირებით. მე ამ ხვედრისთვისაც ვარ მაყოფილი და ვიცი რომ ღმერთი თქვენ არ აპირებთ. ჩემი თავისუფლების ხარისხი წინააღმდეგ შემთხვევაში მე ესე იგი ამ ტყვეობა იქნებოდა და სირაქლემის მდგომარეობაში დარჩენა და იმ ადამიანების რომლებიც ჩვენთან პირადად მოდიოდნენ და და აი ამ გარემოს მსხვერპლები იყვნენ და არიან დღემდე და უამრავი ჩვენ ფსიქოლოგიური ასევე მე მოძალადე ოჯახის ხელმძღვანელები და ასე შემდეგ. ანუ აისახება მთელს ერზე ისევე როგორც ცოდვა უხილავად გადადის, არსებული მეფის პირველი პირის ცოდვა მთელს ერზე გადადის. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც კიდე გარეთ ძალადობ მსგავსი და უშუალოდ რაღაც ავადმყოფი სენით შეფრებული ადამიანების ყველაზე დიდი ჰომოფობები დღეს ეკლესიაში არიან, რომლებიც თავის დროზე ეგრეთ წოდებული ტაბურეტკით დასდებდნენ ადამიანებს და ნადირობდნენ მათზე. მე ქრისტიანულად გადავიწყდი ეს პრობლემა იყო. ჩემ სინდისის ხმას, რომელიც არის პატარა ღმერთი და უჯერის სინდისის ხმას, აი რომელიც წინააღმდეგ შემთხვევაში უნდა ყოფილიყავი კონფორმისტი ადამიანი და ამხელა უკან შეშინებული წაგებულ თამაშობდით თუ ვიტყვით რომ ჩვენი მოგება არის სულის გადარჩენა, ნებისმიერ შემთხვევაში გამარჯვებული ვარ. ჩემი მიზანი არ არის ჩვენი მიზანია სიმართლის გაგება. დიახ, თქვენის მიზანია და როცა დაიწყო აი თქვენ როდესაც წლების წინ დაუშვათ საზოგადოებრივ არხზე ბატონ დავითთან ერთად გამოდიოდი და კრიტიკულად ხო გამბედავი იყო რა დარწმუნებული იყავით რომ დაუშვათ შედეგზე გახვიდოდი და ეკლესია დაგიჯერებდათ და საპატრიარქო შეიცვლებოდა თქვენი კრიტიკა, მაგრამ ხო აკეთებთ თქვენ გასაკეთებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო მაშინ რომ მახსოვს პირველ გადაცემაზე მითხეს ვინ არიან ესენი ეკლესიის მტრები არიანო. უცებ დაუშვათ და წლები დამჭირდა რომ გამოსულიყავი ამ სტერეოტიპიდან. თქვენც ეკლესიის წერი გეგონეთ მაშინ? დიახ, ხო, როცა არ გიცნობდით და რაღაც ვინ არიან, როცა ვინიღაცები საუბრობენ. რაღაც საზოგადოებრივ მაუწყებლებზე საუბრობდით დღეისთვის ძალიან უმტკივნეულო თემაზე. სადმინდის ის 20 მილიონი იყო მე მგონი მე გაიზარდა 25 მილიონი სადი ხარჯება. მაინც მიდის ზნეობრივ საკითხებთან ეკლესიაში, ანუ ეკლესიაში უზნეობასთან არსებულთან მიდის ყველაფერი. კორუფცია, მიწიერება, თქვენ რასაც ამბობ, ეს ყველაფერი და უშუალოდ მატერიალიზმი და ასე შემდეგ ეკლესიაში რა დარღვევებიც არის. ნუ უსამართლობა ერთი ასეთი შეკითხვა. თვითონ ის მოწმეები, რომლებიც მზად იყვნენ სინოდზე გამოსულიყვნენ. ეხლაც არიან მზად. მაგრამ მხოლოდ სინოდზე. დიახ. საციციან რომ არ რა მნიშვნელობა აქვს გარეთ ანუ რა გამოდის რომ მოვიყვანოთ ეთერში და ვილაპარაკოთ თუ რჯული არ ახსულდება და თუ პატრიარქს დღემდე არ ვიცით რაღაც ხელშეუალობით სარგებლობს და კანონის უზენაესობა სიმართლე ისეთ ვიცით უკვე გავრცელდა რამდენიმე ადამიანი პირდაპირ გამოვიდა ეთერში მამანდრესთან და ერთი იყო კახაკალაძე სხვა კახაკალაძე ადამიანი რომელიც დიდი ხნის არა სხვა იყო ხო სახელდაგვარს იცით თვითონ ეთერში ჩვენს რაღაც YouTube არხზეც გავიდა ადამიანი რომელიც პირადად ამბობდა რომ სხვერპლი იყო დიახ დაუშვათ პირადად მისი და კიდე სხვა მრავალი რა ვიცი ხა
ხო, მაგრამ როდესაც ძალიან სერიოზულ, ასე ვთქვათ, თემას ეჭიდებით, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებს ხო, მნიშვნელოვანია გაბედო, რასაკვირველია გაბედო, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებას თქვენი სიმართლეც დაუმტკიცოს ბოლომდე, ხო? მაგრამ დროში გამოიცდება, მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოებას თქვენ არა, სინოდზე ეს თემა ამას არ განიხილავენ, თქვენ არაპირებთ საჯარო. რატო არ განიხილავენ? მოვა დრო და კაი, ნახოთ, აი მოდით რას ამბობს მეუფე იაკობის სინოდზე და თქვენთან დაკავშირებით ორი სინქრონი მოვისმენთ, ერთი სინოდზე რას გიპირებენ, იმის ანონსირებას აკეთებს და მეორე სადაც ლაპარაკობს იმაზე, რომ თქვენ ჭორებს ავრცელებთ და თქვენგან განსხვავებით მას ფაქტები აქვს, ოღონდ სხვა მიმართულებით. ნახოთ. დავდექი და ვაღიარე ჩემი გამოხატვის ფორმა. იყო ძალიან ცუდი რა, ძალიან ცუდი იყო. მე ჩავიდინე, მაგის სხვა არ ჩაუდენია, ხო? პასუხი არ უნდა მეგო, უნდა მეგო. დანარჩენზე კიდე სინოდზე შევთავაზე ეპისკოპოსის დატოვებას რომ ყოფილიყო, მზად ვიყავი, მაგრამ აი ხომ გეუბნებით რა, გაოგნებულები დაშტენ რა ყველაფერს ტოვებს ესო რა. ხო და პირიქით ჩემი მხარე დაიჭირეს. ერთი პეტრე იყო, ის საერთოდ ქრისტეს მოწინააღმდეგეც არის ხო და მაგასაც მივხედავთ. აპირებთ რომ ჩამოვართვათ საერთოდ აუცილებლად შემდეგ სინოდზე როცა იქნება, კარგად მოიმზადოს და ჩამოვართ. თქვენთვის იგეგმება თუ არა გარკვეული შენიშვნების მოცემა აი ამ კაც განცხადებებთან? ვინ უნდა მოვწესდეთ? სახელი მითხარით იმ ადამიანის, რომელმაც შენიშვნა უნდა მოწესდეთ. რომელმა მითხარით რა? შიშები აქვს, უბრალოდ ჩემი შიშები აქვს სხვა რამის გამო. იმიტომ რომ თუ დაიწყეს ასე თუ გააგრძელებს, მე ვთქვი სათითაოდ ყველაზე, ხო? ვინც გამოშტება, ხო? სათითაოდ ყველაზე ყველაფერს ფაქტებით ვიტყვი. ისე კი არა პეტრე რო ჭორაობს რა, ქალისავით რა. ხო, შეურაცხყოფელი განცხადებით გამოირჩევა ხოლმე იაკობი თქვენს მიმართ. თქვენ რას უპასუხებდით მის ამ განცხადებებს, რომ აი მოგხედავენ სინოდზე და მას თქვენ ჭორაობთ, მას აქვს ფაქტები, ვის აშანტაჟებს? მაცხოვარი, როგორც მე, ჩემი საზომით, ესე ვთქვათ, სოფხედველობით თუ ჩემი ქრისტიანული ღირებულებებით საზღვრავ ადამიანებთან ურთიერთობას. ისინი ასევე მსგავსად. და მაცხოვარი ამბობს, მე თუ მდევნეს, თქვენც გდევნიან. მაცხოვარი თვით კანონით გაასამართლეს და გამოემუქრებოდნენ, გამოუტანეს განაჩენი ჯვარცმისა და უამრავი ასევე წმინდა მამათა ცხოვრებიდან, მაგას ჩვენ გვაქვს იგივე კეთებან წამებული წამება თუ ეკატერინესი, რომელიც ასე აწამის. რა თქმა უნდა, მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, რომ აქ მთავარი ჩვენთვის არის, რომ ეს წუთისოფელი არის მომზადება მარადიულობისათვის. და მაცხოვარი ამბობს, იმისი ნუგეშინიათ, ვისაც შეუძლია თქვენი თანამდებობიდან, ანუ პირობითად რო თქვა თანამდებობა დავარქვათ, ან კარიერა, მისი აზროვნებით, ვისაც შეუძლია თქვენი მიწიერი ხელყოფა, არამედ გეშინოდით იმისა, ვისაც შემდეგ ხელეწიფება თქვენი სულის განწესება ან მარადილ სატანჯველში, ან მარადილ ნეტარებაში და მე ეკლესიაში მოვედი, ბერობის გზა ავირჩიე, ზღვაწლი თავი გავწირე, ღმერთს შევწირე ჩემი თავი და ჩემი დარჩენილი ცხოვრება რომ სული გადამერჩინა და მე სულის გადარჩენის და ცხოვრების გზაზე ვდგავარ. სწორედ აი ამ დინების ამ კუთხით, დინების საწინააღმდეგო ქრისტიანობა ზოგადად არის დინების საწინააღმდეგო ცურვა. და არ მეშინია იმ ადამიანებს, რომელსაც შეუძლია ძალმომრეობითად დამსაჯონ და გონიათ რომ ეს არის ტრაგედია, არ არის ჩემთვის ტრაგედია, იმიტომ რომ ეკლესიაში არ მოსულობ ღვთელმთავრული ხარისხისათვის, ეკლესიაში მოვედი სული საცხონებლად. ეს ღვთელმთავრობა მივიღე როგორც ჯვარი. ანუ არ ასე თქვა, შეგინანიათ არაფერი შეუღრმეს იმაში. არა რა, ისანანებელი შეუღრმელი. როგორც თქვა ეს რომ ამის შეუღრმელი 15 წელი გამოქვაბულში მოღვაწეობდა, მღვიმეში მოღვაწეობდა და სასწაულთმოქმედების ნიჭით იყო დაჯილდოებული. არანაირი მას მიწიერი გაურბოდა და ფარსმან მეფე გავიდა. არანაირი მიწიერი დიდება არ მოუთხოვია, არ უძებნია, პირიქით გაქცევა იყო. ესე იგი, როგორი ამ ყველაფრის დასასრული როგორი იქნება? იცით, აი მოდით ერთ-ერთი ფილოსოფოსის საფლავზით, ხოშურის პატრიარქს უყვარს ამის გახსენება, არის წარწერა დავიღუპე მწვერვალის დაპყრობისას. ხვდებით ხო ისე თქმაც მინდა. მადლობა ღმერთს, აი სადაც გაჩერდება ღმერთს რა მისიაც აქვს ჩემზე დაკისრებული. აი მანამ ვიქნები ერთგული მისი მსახური და დაუშვათ პირდაპირი და მტკიცე აი ამ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ამ უზნეობასთან ერთადერთი ბრძოლა თუ ბოროტებას ვერ აღმოფხრი, მამები ამბობენ, უნდა ამხილო მაინც რომ შეშინდეს და შემცირდეს. აი ერთ-ერთი ჩემი სატელევიზიო ჩართვისას, როდესაც საუბრობდი ამ პირდაპირობაზე, SMS გზავნილი მომივიდა ახლობლისაგან,
ცხონებული მუხრან მაჭავარიანის ერთი კუპლეტი შეიძლება ძალიან საინტერესო ვინ არის სწორი აი დავამთავრე ვინ არის სწორი აი თქვენ იგივე ჩვენ დიალოგის გაგრძელება იქნება და ბატონი მურმანი 77 წელს ძალიან სიმბოლურია თან ეს ინტრონიზაციის პატრიარქის აღსაყდრების წელია ვინ არის სწორი და თვითონ swams ვინც დუმილს მირჩევს ის არის თუ ვინც ხმაურს მირჩევს ანუ ადამიანი ხარ იგაორებული ერთი ხმა გეუნება გაჩუმდი დაისჯები ვერ გაიმარჯვებ მაინც დამარცხდები ასე შემდეგ მეორე ამბობს რომ იხმაურე თქვი ისაუბრე და დაუშვათ ღმერთი შეგეწევა ვინც დუმილს მირჩევს ის არის თუ ვინც ხმაურს მირჩევს ვინ არის სწორი გააჩნია შენ თვითონ ვინ ხარ კაცად ცოტა ხანს ყოფნა გიჯობს თუ ძაღლად დიდხანს ძალიან მარტივია. ერთმა მღვდელმთავარმა მითხრა რომ აი კი ყველა თქვენი პასუხი იაკობს? დიახ, იაკობს კი არა ზოგადად ამოვლენებს. თქვენს მიმართაც პასუხი და საზოგადოებას რომელსაც შეკითხებია. ერთმა მღვდელმთავარმა ანუ წაგებული ბრძოლა დაიწყეთ თავიდანვე, მაგრამ ამისთვის იყავით მზად. ჩემთვის ეს როგორც ქრისტიანობა არის გამარჯვებული ბრძოლა. იმიტომ რომ ქრისტიანის მე მაგ საპატრიარქოს ბრძოლებს ვამბობ. როგორ გითხრათ, აი ერთმა მღვდელმთავარმა მითხრა მაგალითად აი გეთანხმები ყველაფერში მართალია, მაგრამ ვერ მოგყვები, იმიტომ რომ პატრიარქთან ამ თემაზე ვინც შეეხო, მათ შორის პრეზიდენტ გამსახურდია დაუშვათ, რომ ყველა დამარცხდაო. და აი თქვენ რასაც მეუნებით, ამას მეუნებოდა 3 წლით ადრე, სანამ პირველ გაფრთხილებას მომცემდნენ საერთოდ. მანამ მეუნდებოდა მღვდელმთავარი, რომ აი ყველა დამარცხდაო. მე ვუთხარი მე არ ვიქნები დამარცხებული, არც შიავალიშვილი არ არის დამარცხებული, არც ზვიად გამსახურდი არ არის დამარცხებული, არავითარ შემთხვევაში. როგორც წმინდა გიორგი არ არის დამარცხებული, რომელიც ბურბალზე აწამეს, როგორც იონე ნათლისმცემელი არ არის დამარცხებული. გასაგებია, თქვენ თქვით რომ მაგრამ ჩემი არჩევანი იყო. გასაგებია. და არის. თქვენ ახსენეთ, აი მამა გიორგი ამისთვის არის ერთ-ერთი ფაქტიო, რომელიც ციხეში ზის. მოკლედ, მანამდე იყო ერთგვარი მუქარის ტონი მამალაძის ოჯახის მხრიდან, რომ თუ არ მოითხოვდა შეწყალებას, არ მოითხოვდა სინოდის შეწყალებას, ის იტყოდა ყველაფერს და ის წერილი გასაჯაროვდებოდა, ეს სკანდალურად ცნობილი წერილი, სადაც ძალიან ესეთი ფაქტები, ასე პიკანტური ფაქტებია, როგორც ამბობენ, წარმოდგენა არ მაქვს, არ ვიცი იმ წერილში რა წერია. მაგრამ საბოლოო ჯამში ეს რაღაც ფარსი აღმოჩნდა, მიმართა სინოდმა პრეზიდენტს, მაგრამ პრეზიდენტს არ შეუწყალებია, როცა მას ჭირდება რომ ვიღაც შეიწყალოს, იწყალებს და ამის მაგალითი ქონდა. ორი კვირის წინ, როდესაც პოლიტიკური პატიმრები შეიწყალა, მაგრამ ამ შემთხვევაში მას არ ქონია არანაირი მოთხოვნა არც ეკლესიისგან, არც ხელისუფლებისგან. ეკლესიისგან ქონდა მოთხოვნა, მას უნდა თავის თავზე აეღო და ეს ხო, ნუ გარკვეულწილად ეს ფარს უფრო გავს ყოველ შემთხვევაში. არაფერი არ გვსმენია ძალიან დიდი ხანია გიორგი მამალაძისგან. ხო, ნუ ეს каранტინი იყო, როგორც იცი, მაინც ელოდება მოინახულა და ძმაც უნდა აპირებს შესვლას ამ დღეებში. ელოდება, რომ პრეზიდენტი შეიწყალებს თუ ისევ იმუქრებიან ამ წერილის გასაჯაროებით. არა, იცით, ახლა მუქარი და ულტიმატუმი საქმელი აქ რა იყო ულტიმატუმი. აქ სულ იყო საუბარი ადამიანები, რომლებიც აი საპატრიარქოს მიმართ კრიტიკულად წლების განმავლობაში დათრგუნულები და ასე შემდეგ. სულ ამბობდნენ, თქვენ კი ამბობთ საზოგადოების რაღაც ნაწილის პირით საუბრობთ, მაგრამ ვინც იცის, ვინც ჩახედულია, ისინი სულ ამბობდნენ, იგივე მე მდიოდა ესეთი გზავნილები, პირადად თუ ახლობის მეშვეობით, რომ მეუფე მთქვას, ბოლომდე სიმართლე რატო არ ამბობს? იმიტომ ყველა მიცოდა მთავარი მიზეზი და მთავარი უბედურება, რაც არის საქართველოს საპატრიარქოსი. მათ შორის ემიგრაციაში მყოფი, რომლებიც ასევე წასულები არიან და ასე შემდეგ. ეს ადამიანები ელოდებოდნენ, ითქვა სიმართლე, რა მნიშვნელობა აქვს ღმერთმა მამაოს პირით ითქვა, ჩემი პირით ითქვა და უშოთ ეს ითქვა სიმართლე ადამიანები ასევე აღმოჩნდნენ, რომელმაც ღიად მათ შორის ეთერში, ოღონდ პირდაპირ როგორც გითხარი YouTube არხზე ისაუბრეს, საუბრობენ ამაზე მზად არიან, რომ სინოდზე როცა იქნება გარანტია მათ უსაფრთხოებაზე ასევე რამდენად ვარ ჩვენ გარანტირებული, ამაზეც ხომ და ვიფიქროთ რა. ბოლოსკენ წავიდეთ, იმ ძალიან ბევრი თემაა და ჩვენ ვერ ამოვწურავთ ყველა თემას, მით უმეტეს რომ სტუმრები გველოდებიან, მაგრამ სერაფიმე ჯოჯუა გახსოვთ ალბათ ვინც იყო, ხო? ადამიანი, რომელიც პედოფილიაში იყო ბრალდებული მის ეპარქიაში ბორჯომში, მას აბრალებდნენ რომ და ამაზე მედიამას დაწერა სამხრეთის კარიბჭებნეთ გაზეთმა, მის ოჯახი ლაპარაკობდა. ხო, გასაგებია ის გარკვეულ ქმედებაში ერთ-ერთ მრევლის ერთ-ერთ წევრთან ის შემდეგ გამოიწვია ასე ვთქვათ ბორჯომიდან, გაუშვეს გერმანიაში ეპარქიის მღვდლებმა არ მიიღეს და გააპროტესტეს და თქვენ მაშინ თქვით დღემდე არ არის პასუხის, დღემდე ესასულიერო პირები არავის დაუკითხავს და არ დაუსჯია. ხო შეიძლება დავფიქრდეთ და დავასკვნათ. ალბათ ერთადერთია მიზანი, ანუ დასკვნა ერთადერთია ალბათ მიზანმიმართულად ეკლესიის დისკრედიტაცია.
ანუ თქვენ მაშინ სერაფიმე ჯოჯუას მხარეთ დაიჭირეთ და თქვით რომ აი არაფერი არავის არ გაუსამართლებია, არავის არ დაურჩია და ესე იგი ეს არის დისკრედიტაცია. ესე იყო. გასაგებია, მაგრამ როგორც ნებისმიერ მღვდელმთავარს შეუძლია იგივე სიტყვები თქვას თქვენზე, რომ ეს ყველაფერი ეკლესიის დისკრედიტაცია. დიახ, გისმენთ. ჩემს სიტყვებზე ვაგებ პასუხს, მაგრამ ჩემი სიტყვების ინტერპრეტაციაზე ნაკლებად. ციტატა წავიკითხე. გასაგებია და მე რა ვიგულისხმე, ამ საკითხზე ადამიანებმა თქვეს, რომ პედოფილიაშია ეს ადამიანი ბრალდებული თუ პედოფილი ჩვენ არ მივიღებთო. მე ვთქვი, რომ აი საქართველოში ამით წარმოვაჩინე საპატრიარქოს რაღაცნაირად ესე იგი უწესრიგო მდგომარეობა. რბილად რო ვთქვათ, მე ვთქვი, რომ თუ მართლა ან ეს ადამიანები დავსაჯოთ, ეს მღვდლები დავსაჯოთ, ან ეს მღვდელმთავარი დავსაჯოთ პედოფილიაში ბრალდებული. ანუ ეს ვთქვი ფაქტიურად, ხდებით ხო? ხოლო დავეყრდენი მაშინ გქონდათ იმედი რომ საპატრიარქო და სინოდი დასჭირდა დამნაშავეს მე ვითხოვდი თქვენთვის კრიტერიუმი სწორედ მე ვითხოვდი აი მაგალითად მე ერთ-ერთმა მღვდელმთავარმა უთხრა პატრიარქს სერაფინე ეს თემა როცა განიხილებოდა და არ განხილულა რა თქმა უნდა სინოდზე მაგრამ როცა ღიად იყო რომ თქვენო უწმინდესობაო აიო მეუფე სერაფიმესო დღემდე ბორჯომ ბაკორიანის ეპისკოპოსად ვიხსენი ანუ უნდოდა რომ აი ეს თემა წამოეწყო მოიხსენეო და გავიდა დაამთავრა სინოდის ხდომა ანუ რაღაც ისეთი ცინიკურად მოიქცა ხვდებით ხო ანუ პატრიარქს არ უნდოდა რომ თემა განხილულიყო იგივეა რომ მე ვითხოვდი რომ თემა განხილულიყო და ეს იყო ჩემთვის საბაბი იმ მღვდლების პოზიცია ჩემთვის იყო საბაბი რომ თემა განხილულიყო და გაგვერკვია თუ ესე იგი არის პედოფილი დავსაჯოთ და რატო ვართ ჩუმად ან თუ არ არის მაშინ ეს მღვდლები ამას რატო არ ბედავენ ისევე როგორც მაგალითად სინოდმა გამოირჩია ერთი საეპისკოპოსო კანდიდატი ჰერეთის ეპარქია უნდა შექმნილიყო, უნდა კურთხეულიყო. შემდეგ გაირკვა, რომ აზერბაიჯანის სპეცსამსახურების რაღაც წყაროზე დაყნობით თუ ინფორმაციაზე დაყნობით ეს ადამიანი სოდომური ცოდვის ქვეშ იყო და არ ვაკურთხეთ დღემდე. და ვამბობ, რომ თუ ესე იგი არის ამ ცოდვის ქვეშ არქიმანდრიტი და მოქმედი მღვდელი რატო უნდა იყოს და თუ არ არის, მაშინ რატო არ ვაკურთხეთ? ხვდებით ხო აი ასეთი ურთიერთსაწინააღმდეგო დამოკიდებულება, აქაც იგივეს ვამბობდი, რომ იგივე დაუშვათ მაშინ თქვენ თავზე ასე გარედან როგორ შეხედავთ ან ზუსტად ვითხოვა იგივე ციანიძეც ამიტომ დავიწყე მე სიმართლის გარკვევა პირველი მე ჩავერთე ტელევიზიებზე უთხრა რომ მე არ მჯერა რომ ეს არ მღვდელი მკვლელი და ციანიძის საერთო თეორია იმიტომ რომ უამრავი ვიცი ჩვენ ესეთი საპატრიარქოს ჭორები რომ ვიღაცა პატრიარქის მოწამლას და ლიკვიდაციაზე პატრიარქის მიმართ შანტაჟის ასე მექანიზმი იყო იგივე წინა ხელისუფლების პერიოდში და ასე შემდეგ ამიტომ მე ეს არ მჯერა მაგრამ გავარკვიოთ თუ არის მკვლელი დაუშვათ მაგალითად მოვიდა ორი მღვდელმთავარი ჩემთან თუ მე მივედი რა მნიშვნელობა აქვს ვისაუბრეთ მეუნებიან რომ პატრიარქს ჯერა რომ მეუფე დიმიტრი კლავდა პატრიარქს და გაჩერდიო რა ნუ ხმაურობო უბრალოდ უხერხულიაო ეხლა ამ თემაზე ესე ყვირილი პატრიარქს ჯერაო უბრალოდ ამას ეხლა ხო არ ვიტყვით მე როგორო მეუფე დიმიტრი თქვენ ჯერა პატრიარქს ჯერა რომ საკუთარ ბიძას კლავდა და თქო მე მას მითხარი გამოურისხავ საკუთარ ბიძას კლავდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს კლავდა მამალაძის მეშვეობით და მეუფე დიმიტრი უნდა იყოს მოქმედი მღვდელმთავარი და მამალაძე უნდა იჯდეს ციხეში მეთქი ანუ ეს იყო საბაბი ჩემთვის რომ მე თემა არ ესე იგი არ წაეყრუებიათ ამ თემისთვის და არ მიჩქმალულიყო ამიტომ მე იმ სამი მღვდლის პოზიცია თუ ეს არ იყო დადგმული სცენარი გამოვიყენ იმისათვის რომ თემა წამოჭრილიყო და ამ თემაზე საუბარი და მსჯელობა დაწყებულა სიგრძის ხოლმე ეს ხო ჩემი მიზანი ავიცი ამაში ვერ ხვდები აი როგორც სახარების თანახმად იყავით გონიერდი ვიცაც და გველნი და უმანკონი ვიცაცა ტრედი თუ გველის გონიერება იყო ტრედის უმანკოებაც იყო არაფერი დარღვევა არასწორი არ გამიკეთებია მე გულწრფელად გითხარით რატომაც თქვი იმ მღვდლებმა შეიძლება მაგრამ ეხარ ისე გჯერათ იმის გამოცდილებიდან იგივე სერაფიმე ჯოჯუაზე იმ გამოცდილებით რაც თქვენ თავზე გამოცადეთ აი მაგალითად სასამართლოს ხდომა დაიხურა სასამართლოს ხდომა დახურის მამალაძის სასამართლოს ხდომა იმ მიზეზით ოფიციალურად პროკურატურის ვერსია იყო რომ იქო ვიღაცის ჩანაწერი არისო ეპისკოპოსისა და მონაზონის ურთიერთობა და ვითხოვდი რომ თუ მონაზონისა და ეპისკოპოსის ურთიერთობა არის ვიღაც ერთი ეპისკოპოსი მაინც ხონდა დაისაჯოს მონაზონთან ურთიერთობის გამო სერაფიმე ჯოჯუაზე რას ფიქრობ რას ფიქრობ რა ვიცი უბრალოდ უპასუხისმგებლობა ის არის ადამიანი რომელიც წლების განმავლობაში პატრიარქისაგან აღსარებებს იბარებდა და რაღაც დამძიმებულია და რაღაც შესაბამისად მისი სულიერი სისუსტე მას უნდა უნდოდეს. ეს დანაშაული ჩადანილი თუ არა? ნუ იქ მე როგორც წერილი ჩემს გარდა ყველა სინოდის წევს მიწერა დედამ და ის ითხოვდა გარკვევას სიმართლეში, მაგრამ ეს საკითხი არ განხილულა და მეც ვითხოვ, დღემდე ვითხოვ ამ საკითხის განხილვას. რატო უნდა იყოს? სერაფიმე ჯოჯუა მეუფე თვითონ უნდა იყოს ამას დაინტერესებული. მე კი არ უნდა მომეთხოვა იმ მღვდლების დასჯა, თუ მათ ცელი დასწამეს. ისევე როგორც
როგორც მე მაგალითად პატრიარქის მოկდინებაში დამადათებში ვამბობ რომ თუ პატრიარქის მოկდინებაში მაშინ დამსაჯეთ მოთხოვეთ დამიჭირეთ ან რაღაც პასუხი მაგებიეთ ან იმ ცილისწამებელს აგებიეთ პასუხი ჩემ შემთხვევაში იგივე ვითხოვ რომ მე წავაყენებ ბრალდება ან დამსაჯეთ მე ამ ცილისწამების გამო თუ ვერ დავადასტურებ ან მომეცით საშუალება გადასტურების შანსის გარეშე ამისთვის მზად ხართ მაგრამ ამით გვირგვის დამადგამენ და უფრო დამაახლოვებენ დევნილ იესო ქრისტეს და წარმებულს და ჯვარცმულს კი ბატონო მეუფე პეტრე ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენთან ერთად უკვე შემდეგ ჯერზე სხვა საკითხებზეც ვილაპარაკოთ მათ შორის იმაზეც თუ იაკობი რითი აშინებს ყველას მათ როგორც საპატრიარქოს ისე მთავრობას დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენ ბინძური მეთოდებით არა ქრისტიანული მეთოდებით აი ეს არის უბედურება მაგრამ ფაქტები აქვს თქვენი აზრით არ ვიცი სავარაუდოდ რაღაც ფლატ ჰაერზე არ იტყვის ამას ბუნებრივია ვინაიდან დღემდე არავინ თხოვს არც ხელისუფლება როგორც ხელისუფლება არ დაიწყო გამოძიება ხელისუფლება არც ერთ მის განცხადებაზე ბუნებრივია არც დაიწყებდა ხო ასევე არც ერთი ჩემს გარდა არავინ არ ითხოვს რა იცით იგივე მღვდელმთავრებზე უამრავი განცხადებაა გაკეთებული თუმცა დღემდე ჰაერში დარჩა კი ბატონო ეს ნამდვილად არის კითხვები რომელსაც ჩვენ მაგრამ იცით აი ისევ ჯულის კამის თამახ უკაცრავად ერთ წუთს ადამიანი როდესაც ერთ გზის თავის წაყენებულ ესე იგი ბრალდებას ვერ დაამტკიცებს და ის დაუშვათ სიცრუეში იქნება მხილებული მეორეჯერ უკვე მრავალ გზის მეუფე იაკობი რამდენ გზის აკეთებს ამ სკანდალურ განცხადებას რამდენ გზის აშკარად იტყუება საჯაროდ საზოგადოების წინაშე მე თუ მკითხავთ უკვე უნდა დიაგნოზი გამოვიტანოთ რომ ადამიანი უბრალოდ არის სრულპენდალა კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავით ჩვენთან ერთად ეს იყო მეუფე პეტრე ჩვენ ზურა გურულთან გავაგრძელებთ საუბარს და მაია ბუწაშვილი ჩემოგვიერთება ვისაუბრებთ ყველა იმ თემაზე რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ვირუსთან დაკავშირებით თუმცა რასაკვირველია უნდა შევეხოთ პლაქვენილის თემას რომელზედაც წამალზე აზრის გამოთქმის გამო ზურა გურული დიდი შეტევის მსხვერპლი გახდა სოციალური მედიის მხრიდან მისი ავტორიტეტზე იყო უზარმაზარი ანუ ცდელობა რომ მისი ავტორიტეტისთვის მიეყენებინა ძიანი და ასე შემდეგ მოდით გავიხსენოთ ესე ძალიან ახლო წარსულიდან თუ რას საუბრობდა ბატონი ცერცვაძე ჯერ როგორ იყენებდა ამ წამალს და მე რას აბრალებდა ზურა გურულს და ამის შემდეგ უკვე დავიწყოთ საუბარი. ზურა მოგესალმებით ხედავთ რომ კადრში ხართ უკვე. სამშვიდობისა მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს დიდი მადლობა მოწვევისათვის კიდევ ერთხელ. კი ბატონო ჯერ ვნახოთ ეს ინტერვიუდან ფრაგმენტები ცერცვაძის ინტერვიუდან და ამის შემდეგ გავაგრძელოთ. პირველი ავატყობს 26 თებერვლიდან ყველა ავატყოფი დაგვეცახება ამაში ახლა ვერავის ესეთი ამ ინფორმაციას ვერ დამალავ. პირველიდან ბოლო ავატყოფამდე ყველა იღებდა ამ მედიკამენტს როგორც არჩევის საშუალებას. თუ ეს რაღაცის გამო წინამდე ჩვენზე არ შეიძლება მე სხვა კომბინაციებს პირდაპირ წერს ბატონი გურული რომ თითქოს პლაქვენილი გამოიყენება საქართველოში უსიმპტომო ჯანმრთელი ახალგაზრდებისათვის რაც ესე იგი დაუშვებელია და რომ თითქოს პლაქვენილი გამოიყენება საპროფილაქტიკოსაც და კიდევ ბევრი რამე თქვენ შეიძლება წაიკითხოთ მისი პოსტი ეს არის არა მასთა სხვადასხვაობა არამედ ეს არის ფაქტობრივი ტყვილი ეს არის აი ცოცხალი ტყვილი ვერც ერთი არგუმენტი ჩემი არგუმენტების წინააღმდეგ მისი მთავარი არგუმენტები იყო რომ მას თითქოს ვიღაცებმა შეშივლეს რომ არ სჭირდებოდა პლაქვენილი უსიმპტომოები იყვნენ და მათ თითქოს მიიღეს დაუნიშნეს პლაქვენილი ტყვილი ეს ყველაფერი ერთ ასეთ ავატყოფს ვერ დაასახელებთ და ის გამოეხმაგა ამ უსიმპტომო ავატყოფებს ამის მეტი ვერაფერი ვერ დაწერა ეხლა მე გეტყვით რა ასემსახურებოდა მის ეს წერილი ელემენტარულ რაღაცას ის არის პოლიტიკურად ანგაჟირებული და ეს იმ კატეგორიას მიეკუთვნის ადამიანებსაც რომელსაც სხვისი აშენებული საქართველო არ უნდა მას სხვისი აშენებული ქვეყანა არ უნდა და თუ ის სხვა ქვეყანას ამ შემთხვევაში კარგად აშენებს ჩვენ შორს ავართ ძალიან ქვეყნის მართლა კარგად აშენებაში მაგრამ ამ კონკრეტულ საკითხში კარგად აშენებს იმას ეს არ უნდა ეს იყო თენგის ცერცვაძე ჩვენ რასაკვირველია კიდევ გქონდა მორიგი მცდელობა რომ ის გადაცემაში მოგვეყანა და გვესაუბრა და ცივილურად ამ ყველაფერზე ამ თემებზე რომელიც მასთან დაგვიგროვდა მაგრამ არასოდეს მოგვეცა საშუალება რომ მისთვის კითხვები დაგვესა ის ყველა ტელევიზიაში დადის არც ერთ მედია საშუალებას არ ეუბნება უარს გვეუბნება მხოლოდ ჩვენ და ამ შემთხვევაშიც მივიღეთ უარი რასაკვირველია ზურა სანამ თქვენთან გადმოვალ მე მინდა ვთქვა რომ ამ შემთხვევაში ეს არ არის
წამალზე საუბარი, იმიტომ რომ კორონავირუსის დროს იმდენი წამალი შეიცვალა, იმდენმა წამალმა მოგვცა იმედი, იმდენმა წამალმა გააგვიცრუა იმედი, იმდენმა მიდგომამ მოგვცა იმედი, იმდენმა მიდგომამ გააცრუა იმედი. ამაზე არ იყო საუბარი. რასაკვირველია შეიძლება ბატონ ცერცვაძეს ქონოდა დიდი იმედები, ბოლოს და ბოლოს ტრამპი აცხადებდა ამას, მართალია ტრამპი ექიმი არ იყო და არც უჯერებდა თავის ასე ვთქვათ რჩევლებს ბოლომდე, მაგრამ ეს იყო ბუნებრივი და დღემდე ასეა, ეს არის ბუნებრივი პროცესი. უბრალოდ გაოცება, გაკვირვება გამოიწვია იმ თავდასხმამ, რომელიც მოგიწყვეს აი ამ წამალზე გამოთქმული აზრის გამო. თორემ წამალზე ყველაზე ცნობილმა პროფესიონალებმა შეიცვალეს აზრი როგორც წამალზე, ისევე ავადმყოფების მკურნალობის მიდგომებზე, ხო? მაგრამ აი რატო გახთი თქვენი აზრით ასეთი შეტევის მსხვერპლი, რომელიც ჩემთვისაც მოულოდნელი იყო მართალი გითხრათ. მთელი სახელმწიფო მანქანა ამოქმედა თქვენს წინააღმდეგ, გითხოვდნენ თქვენს დიპლომს, ამბობდნენ რომ ექიმი კი არა, სანიტარია და ექთანია, ან საერთოდ არ. ნუ მოკლედ ყველანაირი ტიპის ბრალდება მოვისმინეთ. რატო გახდით ასეთი შეტევის მსხვერპლი თქვენი აზრით? მხოლოდ წამალზე გამოთქმული აზრის გამო? რა თქმა უნდა არა, იმიტომ რომ როგორც თვითონ ბატონმა თენგიზმა ბრძანა და ბატონი თენგიზი ჭკვიანი გამოცდილი პროფესიონალია, მე მას უდასტურებ კიდევ ერთხელ საჯაროდ ჩემს პატივისცემას. მან ძალიან ღირსეულად და ძალიან ტაქტიანად აღნიშნა, რომ ეს ურთიერთობა წამალთან დაკავშირებით, პლავქონებთან დაკავშირებით სხვა არაფერი იყო თუ არა. ჩვეულებრივი კოლეგიალური დავა, რომელიც მიიღებულია ნებისმიერ პროფესიონალურ სამყაროში. ვითომეტეს ამ ვირუსის დროს, ხო, რომ მუდმივად ყოველდღე იცვლებოდა ყველაფერი. კი ბატონო, ყოველდღიურად ყოველ წამს იცვლება და მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, რაც დღეს საერთაშორისო მედიცინას აქვს, და თუნდაც ის მასალები, რაც იბეჭდება, არის ის, რომ ეგრეთ წოდებული peer reviews ქვია ინგლისურად, ანუ კოლეგების მიერ განხილვა, ანუ ოპონენტების მიერ, აი როგორც დისერტაციის დაცვის დროს აუცილებელი ოპონენტი გყავდეს, იმიტომ რომ არ შეიძლება ყველა გეუბნებოდეს იმას და იყოს შენს აზრზე, აუცილებელია მოისმინოს საწინააღმდეგო აზრი, იმიტომ რომ აზრთა ჭიდილში, განსხვავებებში იბადება ხოლმე ჭეშმარიტება და ამიტომ ნებისმიერი მოსაზრება, ნებისმიერი სამედიცინო გადაწყვეტილება ღირებულია მხოლოდ მაშინ, როდესაც ის დამტკიცებულია და აპრობირებული არის თვითონ ოპონენტების მიერ, რაც აღიარებული და მათი შენიშვნების გათვალისწინებით. ამიტომ მე ვთვლი, რომ ეს სხვა არაფერი იყო თუ არა ის, რომ ჩემი პოსტოლოგია ძირითადად სწორედ ემსახურებოდა იმას, რომ ჩემს თბილისელ საქართველოში ყოფ ჩემს კოლეგებთან გამეზიარებინა ჩემი აქაური გამოცდილება და საერთოდ მთელ მსოფლიოში მიმდინარეობდა სოციალური ქსელების საშუალებით, რომ სოციალური ქსელები იმდენად არაორდინალური სიტუაცია იყო და არის, რომ ინფორმაციის დაყოვნება ჰქონდა აბსოლუტურად სტრატეგიული მნიშვნელობა. აი მაგალითად კოლუმბიის უნივერსიტეტში სტატია გამოქვეყნა რამდენიმე დღის წინ, რომელმაც დაადასტურა უკვე ეს რეტროსპექტულად არის და ამიტომ ვერავინ ვერ შეგედაება რეტროსპექტულად იმას ნიშნავს უკვე მომხდარი ფაქტის განხილვა, რომ ერთი კვირით ადრე რომ დაკეტილი იყო მაგალითად ნიუ-იორკი 36,000 ადამიანის სიცოცხლე გადარჩებოდა. ეს შემოგონილი არის ეს სტატია და დადასტურებულია უკვე ოფიციალურად. ესე იგი რას ნიშნავს, რომ ხედავთ, რომ ერთი კვირის დაგვიანება მომბალთ ინფორმაციის 36,000 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. თქვენ წარმოვიდგინეთ, რამდენი ადამიანის სიცოცხლე მსოფლიოს მასშტაბით შეიძლება გადარჩენილი ყოფილიყო, თუ კი მოხდებოდა ინფორმაციის სწრაფად გასვლა გამოსვლა. ამიტომ ეს არის ჩემი ერთგვარი პასუხი ზოგიერთი ჩემი კოლეგის მიმართ, რომლებიც ბრალს მდებენ ერთგვარად, რომ აი რატო სოციალურ ქსელებს რატო იყენებთ, რომ სოციალურ ქსელებს იყენებს მთელი მსოფლიოს მედიცინა, ეს არანაირი ამაში არაეთიკური არაფერი არ არსებობს და არც არის და არც ყოფილა არ არის მიჩნეული. რაც შეეხება რაიმე სამედიცინო ტიპის ეთიკის დარღვევას, ეხლა სამედიცინო ტიპის ეთიკას მე თავად ვასწავლე უნივერსიტეტში აქ და რაც შეეხება ეთიკა, ირღვევა იმ შემთხვევაში, შესაძლებელია ბრალდებული იქნეს ექიმი, პროფესიონალი, თუ მის მოხსენებაში იქნება გაკეთებული ისეთი შენიშვნები, რომ ოფიციალურად რომელიმე მისი კოლეგა სახელმწიფო იქნება დასახელებული და შენიშვნა იქნება მიცემული, ან საჯაროდ, რა თქმა უნდა, ან მოხსენიებული იქნება თვითონ პაციენტის სახელით, ან რომელიმე კლინიკა, ეს არის აკრძალული. შესაბამისად, ჩემ სტატუსში მე არ დამირღვევია არც ერთი ეს დებულება, იქ მოხსენებული იყო არც ერთი კლინიკა, არც ერთი ადამიანი, არც ერთი კლინიცისტი და არც პაციენტი, უბრალოდ გამოთქმული იყო
სურვილი იმისა, რომ ეს მედიკამენტი პლაკონილი კერძოდ, რომლის შესახებაც ინფორმაცია უფრო მეტი ქონდა, არა იმიტომ რომ უშუალოდ ამერიკაში ვინმე უფრო ჭკვიანია ან ძალიან ბევრი აქაც ისეთი გამოცდილი პროფესიონალი როგორც ბატონი თენგიზი ბრძანდება. არა, უბრალოდ იმიტომ რომ აქ უზარმაზარი ქვეყანაა ძალიან სწრაფად ხდება ამ ინფორმაციის გამოქვეყნება და ჩვენ ხშირად ხელი მიგვიწვდებოდა აი მაგალითად ჩემ არაერთ კოლეგასაც აი ქალბატონ ნანა გეგეჭკურთან მქონდა ხშირი კავშირი მე ნიუ-იორკში იმიტომ რომ მას ყველაზე დიდი გამოცდილება ფაქტობრივად შემიძლია კლინიკური გამოცდილება და იცით რა იყო სტატიები ჩვენ ხელში გვივარდებოდა სტატიები რომელიც ჯერ გამოქვეყნების პროცესში იყო ჯერ კიდევ ოპონენტების განხილვის პროცესში იყო და ამიტომ გვინდოდა რომ რაც შეიძლება სწრაფად მიგვეწოდებინა ჩვენი სამშენებლოსათვის ეს ინფორმაცია იმიტომ რომ ჩვენ კოლეგებს საქართველოში სწრაფად გამოეყენებინა და გაეთვალისწინებინათ ეს ახლა რაც შეეხება რატო ჩაერია და რატო გადაიყვანა ეს გასაგებია შეიძლება ეპასუხა ბატონ ცერცვაძეს თავისი მოსაზრება გამოეთქვა ამასთან დაკავშირებით და ეს ყოფილიყო პროფესიული განხილვის თემა, ხო, მაგრამ აქ ჩვენ ვნახეთ იმედიდან დაწყებული მთელი, ასე ვთქვათ, სახელისუფლო მედიის ტროლბოტების ჩართვა ამ პროცესში და თქვენი, რო ვიხმაროთ ეს ტერმინი, გაშავება საჯაროდ, ხო, აი ყველანაირი დარტყმა მოგაყენეს, რაც შეიძლებოდა რეპუტაციული დარტყმის მოყენების მცდელობა იყო, უბრალოდ ასე ვიტყოდი. ხო, აი ეს რაში დაჭირდათ რა ახსნა შეიძლება მოეძებნოს ამას? კი ბატონო, რატომღაც სამთავრობო ტროლების ფაბრიკამ და მათმა მესვეურებმა, რომლებიც როგორც ხედა უკვე დიდი გონებამახვილობით არ გამოირჩევიან, იმიტომ რომ მათ შეეძლოთ ეს ყველაფერი გამოეყენებინათ თავის სასარგებლოდ, თუნდაც ჩემი ჩართვები, იმიტომ რომ ერთად მთავარი ამოცანა გახლდათ ის, რომ კიდევ ერთხელ ეს არ არის მოულოდნელი და მისასალმებელია კიდევაც და მე პატივს ვცემ ამას, რომ ყველა მთავრობა, ყველა პოლიტიკოსი, რა თქმა უნდა, ცდილობს, რომ წარმოაჩინოს თავისი საქმიანობა რაც შეიძლება დადებით ჭრილში. რა თქმა უნდა, საქართველოს მთავრობას ჰქონდა შესაბამისი მიღწევები, ზოგიერთი ეპიდემიოლოგიური ღონისძიებები ძალიან წარმატებით და სწრაფად დროულად იყო ჩატარებული. მაგასაც განვიხილავთ მე დეტალურად შემიძლია ამაზეც ვისაუბრო, რა იყო კარგი და რა იყო ცუდი დაუშვათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, აი დღეს საერთაშორისო სადაზვერო სამსახურები საოცარი რაოდენობის თანხებს იხდიან იმაში, რომ მოიპოვონ ეგრეთ წოდებული ინდუსტრიული შპიონაჟისათვის, რომ მოიპოვონ ინფორმაცია. აი მოგეხსენებათ რუსეთის FSB-ს ჰაკერების ჯგუფი შეიპარა ინტერნეტ ქსელში ერთ-ერთი ბრიტანული ლაბორატორია, საიდანაც მოიპარა ინფორმაცია, იმიტომ რომ ეს ინფორმაცია მე იყიდება, ინფორმაციას იყენებენ, თუნდაც იგივე წამლების შექმნა იქნება თუ ვაქცინების და ასე შემდეგ და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ინფორმაცია ფულია, უდიდესი ფულია და უდიდესი ფუფუნება და ახლა თქვენ წარმოიდგინეთ რა ხდება ამ დროს საქართველოს ამ პატარა ქვეყანას ფაქტიურად მსოფლიოს ყველა ცნობილ კლინიკაში, სადაც ამჟამად მიმდინარეობდა ერთდროულად მიმდინარეობდა COVID-თან ბრძოლა, ყველა ყავდა თავისი აგენტი, ასე ვთქვათ. თავისი აგენტი, რომლებიც უფასოდ ყოველგვარი მოთხოვნის გარეშე და ყოველგვარი ანგარების გარეშე უზიარებდნენ და იძლევდნენ ამ ინფორმაციას და აძლევდნენ დაუყოვნებლივ თან ყოველგვარი დაყოვნების გარეშე საქართველ კოლეგებს. და შეეძლო აი ეს ინფორმაციის გამოყენება ფაქტობრივად იგივე ხა გონიერი სამთავრობო ტროლ და თუნდაც სადაზვერო სამსახური ამას გამოიყენებდა ძალიან ჭკვიანურად, იმდენად რამდენადაც აი ამ მიღებული ინფორმაციის გადამუშავების და ჭკვიანური განხილვის საშუალებით შესაძლებელი იქნებოდა უფრო ადრე და უფრო ეფექტურად განხორციელებული იყო ზოგიერთი ღონისძიება, თუნდაც ეპიდემიოლოგიური, უფრო ეფექტურად ვიდრე გვერდით ქვეყნები და ამით ფაქტობრივად თავის მოწონება შეეძლო თუნდაც ის, რომ თვითონ სამთავრობამ მოახერხა ის, რომ ეფექტური კონტაქტი დაემყარებინა საზღვარგარეთში და საქართველოში მყოფ ქართველ კოლეგებს შორის. და ამ დროს იცით რა არის ხა, რაც შეეხება იმას დაუშვათ იგივე ბატონ თენგიზისმა რა თქვა ინტერვიუში მე რა ვთქვი და ასე შემდეგ. ეს იყო უაღრესად დაძაბული ნერვული, ასე ვთქვათ, ბრეიკდაუნის ზღვარზე ვიყავით. სულ ყველა, იმიტომ რომ დაძაბულია დღეს თელემსოფლიო ნერვებზეა, ხო როგორც ხედავთ, აი აფეთქებები მიდის ყველანაირად, უბრალოდ ეს აჯანყებები იქნება თუ სხვა რამ, დაძაბულია მთლიანად, აი ნერვული ფონი ძალიან გაღიზიანებულია თელემსოფლიოში. და ხა არ არის გასაკვირი, რომ დაუშვათ იგივე ემოციური ფონის დროს აგნებულმა ადამიანმა რაღაც თქვას, გაბრაზებულმა ადამიანმა.
სწორედ ამ დროს შემოდიან და ამის ვალია სწორედ კოლეგების, რომ ეს სიტუაცია კოლეგებს შორის დაარეგულირებინა შეიძლება სწრაფად, იმიტომ რომ ეს თემა და საერთოდ კოლეგებს შორის სამედიცინო თემაზე დისკუსია აუცილებლად სწრაფად უნდა დაბრუნდეს ისევ სამედიცინო ჩარჩოებში და არავითარი საჭიროება არ იყო და არსებობდა იმისი, რომ ეს წასულიყო დაუშვათ რაღაც პოლიტიკური თვალსაზრისით პოლიტიკურ ჭრილში. იმედზე სიუჟეტების მოგიწყვეს. სააკაშვილთან ერთად ფოტოების გამოყენებით. მე არანაირი პრობლემა არ მაქვს. მე საქართველოს არჩევანს და ქართული ხალხის არჩევანს მე ძალიან დიდ პატივს ვცემ. და პატივს ვცემ აგრეთვე მის მთავრობას და არა აღნიშნულია თუ კი გადმომცემს რაიმე სახელმწიფო ჯილდოს კალბატონი სალომე დიდი სიამოვნებით გადავიღებ მასთან ერთად ფოტოს, არ არის პრობლემა. და სიამოვნებით დავდებ ფოტოსაც კი. ცოტა გვიან დავიწყეთ, ამიტომ მივხედოთ საქმეს და საინტერესო თემებს. პირველ რიგში აი შესუსტდა ინტერესი ამ თემის მიმართ, კორონას მიმართ, ხო თუ დასაწყისში არა მარტო ექიმები თავისთავად, მაგრამ უბრალოდ ადამიანები, ჟურნალისტები ჩართულები ვიყავით აი ყოველდღიურ ამბების მოძიებაში, რა ხდება, რა შეიცვალა წამლებში, მიდგომებში, ვაქცინაში. ეხლა ყველა დაიღალა, ეს გადაღრილობა არის სახეზე, ხო? და რაღაცა თითქოს აი კორონა თავისით მიდის, ჩვენი ინტერესი მოდონებულია და ჩვენ გვინდა ჩვენი სოციალური აქტივობები და ეკონომიკური აქტივობები განვაახლოთ. აი რა ვისწავლეთ ამ ვირუსზე ამდენი ხნის აი ამ პაუზის დროს, ინტერესის პაუზის დროს, რამე ხო არ გამოგვეპარა მნიშვნელოვანი, რა შთაბეჭდილება შეიქმნა ამ ვირუსზე, რა იყო სწორი და რა იყო არასწორი ამ მიდგომებში, რომელიც სხვადასხვა ქვეყანამ განახორციელა. რაც შეეხება ინტერესის შემცირებას, ინტერესის შემცირდა იმდენად, რამდენადაც საზოგადოება დაიღალა. უბრალოდ აი მოგეხსენებათ დაჭიმული სიმი, უკვე იმდენად ხანი იყო დაჭიმული, რომ უკვე პრაქტიკულად მოეშვა და ასეც უნდა ყოფილიყო, ეს ბუნებრივია. რაც შეეხება, რომ გადავხედოთ რეტროსპექტულად, იგივე რა მოხდა, თუნდაც ჩემს საკუთარ პსიქოლოგიას გადავხედე გუშინ რეტროსპექტულად, ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ აი ის იმ პერიოდში რა რეკომენდაციებიც კეთდებოდა, უმეტეს შემთხვევაში სწორი იყო და მართებული იყო. ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ზურგში დანა ჩაგვარტყა მთელი მსოფლიოს სამედიცინო საზოგადოებას ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ თავისი არაკომპეტენტურობით და ფაქტობრივად მოხდა ისე, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია თავისი ეპიდემიოლოგიური ღონისძიებებით უკან მისდევდა ვირუსს. საერთოდ ეპიდემიოლოგიური ღონისძიება არის ეფექტური მაშინ, იმიტომ რომ ეს არის პრევენციული ღონისძიება. და პრევენცია ის მაგალითად რომ პრევენცია ფაქტიურად ყველა ეპიდემიოლოგიური ესეთი ღონისძიება და რეკომენდაცია დაგვიანებული იყო რამდენიმე კვირით. და აი ამ რამდენიმე კვირის დაზიანებამ შესაბამისი შედეგებიც გამოიწვია მთელ მსოფლიოში საშინელი უარყოფითი შედეგები. ამ მაგალითად არაერთხელ ნახულობ ხოლმე არაერთხელ შემხვდა შენიშვნა ჩვენ ქართულ სოციალურ ქსელებში, რომ აი ეს კაცი არ იყო, რომ ყვიროდა, რომ სასწრაფოდ დაკერეთ ყველაფერი. კი ბატონო, ზუსტად ადრეულ პერიოდში, როდესაც მოდის ვირუსი, რომლის შესახებ არაფერი არიცი და ეპიდემიოლოგიური იარაღის გარდა არაფერი გაგაჩნია, მთავარი იარაღი არის, რომ სასწრაფოდ ჩაკეტო ყველაფერი. სასწრაფოდ ჩაკეტო ყველაფერი, მაქსიმალურად მოახდინო იზოლაცია და აი შემდეგ უკვე ინფორმაციის მატებასთან ერთად ნელ-ნელა მოუშვა და უფრო ლიბერალური გახადო. და პირიქით, ჩვენთან როგორ მოხდა და იგივე როგორ გააკეთა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ, ჯერ დაიწყეს ნელ-ნელა დაიწყეს ვირუსის შემოსვლასთან ერთად ნელ-ნელა დაიწყეს პირიქით გაზდა. ასე ვთქვათ, უკუღმა დაიწყეს პროცესი. და გაამკაცრეს უფრო და უფრო, რაც უფრო მეტი ინფორმაცია მივიღეთ, მით უფრო მეტი აბსურდული გამკაცრება მივიღეთ ამ ეპიდემიოლოგიური ღონისძიებების. და სწორედ ამიტომ წარმოიქმნა საშინელი უნდობლობა ექიმებსა და საზოგადოებას შორის. აი ხა მაგალითად ნებისმიერი ექსპერტის ღირებულება და შეფასება ხდება იმით, თუ რამდენად შეუძლია ამ ექსპერტს ფაქტის მოხდენამდე პრეფაქტუმ განსაზღვროს თუ დაახლოებით შექმნას მოდელი რა მოხდება. არც ერთი მოდელი, რომელიც შეიქმნა ფაქტიურად მსოფლიოში არ ყველა გამოუსადეგარი გამოდგა, იმიტომ რომ სრული დისკოორდინაცია იყო მთელ სახელმწიფოში, მთელ მსოფლიოში ყველა სახელმწიფოს შორის. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ხა პრობლემა რის გამოც დღეს მსოფლიო არის გაღიზიანებული, არის ის, რომ ვერ გადაუწყვეტია უკვე მსოფლიო საზოგადოებას რა გააკეთოს მოუშვას ეს ლიბერალური მიდგომა აირჩიოს თუ ისევ კარანტინზე ანუ ისევ კარანტინის გზით წავიდეს. გეთახმებით, ჭეშმარიტება არის ისევ და ისევ. საერთოდ ეს ჩემი მოგონილი არის ჭეშმარიტება ყოველთვის არის ზომიერებაში.
ზომიერებაში რაც უფრო მეტი ინფორმაციას მივიღებ, გვაქვს ჩვენ ახლა რა ინფორმაციები მივიღეთ, მაგალითად რა ინფორმაციები დაგროვდა. ჯერ ერთი დაგროვდა ეს ინფორმაცია, რომ კლინიკური მართვა მეტნაკლებად უკეთ ვისწავლეთ და სხვადასხვა ჯგუფები გამოვყავი და ჯერ ერთი უბრალოდ ფსიქოლოგიურად უკეთ არის მომზადებული სამედიცინო საზოგადოება თვითონ აი ამ დაავადების სამართავად. ახლა წარმოიდგინეთ, როდესაც ებრძვი აბსოლუტურად უცნობ. აი ესეთი იყო, იცით, აი რომ შედარება გავაკეთე უჩინ-მაჩინთან ბრძოლა იყო ფაქტიურად. ახლა როდესაც ახლა უკვე რაღაც კონტურები გამოიხატა ამ უჩინ-მაჩინის, უკვე ვიცით დაახლოებით სად ვებრძვით და ვის ვებრძვით. დაახლოებით გვაქვს უკვე ამის იდეა მონახაზი. იევ პლაკონილსაც რო დაუკავშირდით და სხვა მედიკამენტებსაც, საწყის პერიოდში აბსოლუტურად არანაირი მედიკამენტი არ იყო. საერთოდ ნებისმიერი ეს ახალი მედიკამენტის შექმნა სჭირდება რა კლინიკური გამოსვლა. ეს კლინიკური გამოსვლა ხდება, რა თქმა უნდა, მე საბოლოო გამოსვლა უნდა მოხდეს ადამიანებზე და ჩვენ მაშინ ერთი რაც გავაკეთეთ იყო ის რომ სოფლიო საზოგადოებაზე ვამბობ, სამედიცინო საზოგადოებაზე, აი ეს სინჯარევით, აი უხეშად რო გავაკეთეთ. ხო. ინვიტრო ჩავატყით ამ სინჯარაში, მოვათავსეთ ვირუსი და დავასხეთ სხვადასხვა წამალი. აი პლაკონილი დაუშვათ, იგივე პროჯესტერონი დაასხეს, რემდესივირი, ანტიჰისტამინურები, ისე დიდი წარმატებით, სხვათა შორის მის საწინააღმდეგო აღგზნების საწინააღმდეგო საშუალებებიც. ფაქტობრივად ახლა ტრამპმა რო იხუმრა, რომ რო ავიღოთ მაგალითად დუსტი და თაგუშაკარი და ის ქლოროფორმი რო დაასხას ყველა ისიც გაანადგურებდა რა თქმა უნდა ამ ვირუსს, მაგრამ განსხვავება რაშია იცით? აი ეს რომ მოხდა დაუშვათ სინჯარაში ამის გაკეთება, სინჯარა სტატიკურია, ანუ იქ სტატიკური გარემოა, ხო და ადამიანის ორგანიზმის დინამიური გარემოა და ამიტომ ის შედეგები რაც ხშირად ხდება სინჯარაში არ არის აუცილებელი სხვაგან მოხდეს. ამიტომ სხვადასხვა წამლები სხვათა შორის მე დარწმუნებული ვარ, აი ესეც მოვისმინე ერთხელ ძალიან მომიხდა პლაკონილი. კი ბატონო, დარწმუნებული ვარ, მოუხდა დარწმუნა ამერიკაშიც იყო შემთხვევები არაერთი, როდესაც პლაკონილმა იმუშავა. არა მარტო პლაკონილმა, სხვა მედიკამენტებად წარმატებით იმუშავეს, მაგრამ არ იყო საკმარისი რაოდენობით, იყო ერთეულები, გამონაკლისები იყო შედარებით, იმიტომ რომ რაღაც დამთხოვით მოხდა, რომ იმ ეტაპზე და იმ კლინიკურ სტადიაზე მოხდა ამ მედიკამენტის ჩართვა. ფანჯარას რასაც ეძახიან, ხო? თერაპია ფანჯარას ხო, და აი ამის დამთხოვით ძალიან ძნელი. ამას სჭირდება და რაც შეეხება თვითონ მედიკამენტის, აი მე მაგალითად რატო ვიყავი, შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ აი ქართული ანდაზე რო არის დიაკვანმა უღალი გადააგდო და კურდღელი მოკლა. აი შემთხვევით მოარტყა ეხა ეს ზურაგურულმა აიღო და შემთხვევით მოარტყა პლაკონილზე. შემთხვევით არ იყო, იცით, ეს იყო შემთხვევით რატო არ იყო, მე გეტყვით რა ლოგიკით სარგებლოდი დაუშვათ მე. ეს ლოგიკა იყო ჯერ ერთი ვიცოდი ის, რომ ძალიან მცირე სადღაც 17 კაცი მონაწილეობდა ამ კლინიკურ კვლევაში, მარსელის პროტოკოლი რო შეიქმნა, ეს იყო ძალიან მცირე რიცხვი. მეორეც იყო პოლიტიკური შეკვეთა. პოლიტიკური შეკვეთა, იმიტომ რომ სოფლიო სჭირდებოდა სასწრაფოდ რაიმე მხსნელი წამალი და ამიტომ ეს იყო სასწრაფო და ნაჩქარევად მიღებული. და პლუს ამას რაც მთავარია კიდევ ერთხელ უბრუნდებით იმას, რომ ეს იყო სინჯარაში გაკეთებული, არავინ არ ეცოდა კლინიკური გარკვეული ინფორმაცია არ არსებობდა იმისათვის, რომ ეს დამტკიცებული იყო და გარდა ამისა უკვე ვირუსოლოგებმა არაერთი საინტერესო კვლევა დადეს უკვე და ერთი რაც მინდა მოიხსენიო, მაგალითად ცნობილია რომ აი როდესაც ვირუსი ორგანიზმში შედის რამდენიმე ათეულ ცილას, ასე ვთქვათ, ცილისადმი ადამიანის ცილისადმი მიმიკრიას, ანუ მსგავსებას აკეთებს და ასე ერთვება ამ სისტემაში. აი ამ კორონას 140 აი ასეთი მიმიკრიის გაკეთება შეუძლია, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს რამდენად ვერაგი საშიში და რამდენად უცნობი და ესეთი კომპლექსური კი ბატონო, დაავადება ეს რა მაგაზე მინდოდა მეკითხა, აი სწორედ ეს საბოლოო ჯამში ეს არ არის გრიპი, ხო? საბოლოო ჯამში არა, ბევრი ადამიანი დღემდე იმეორებს, რომ გრიპია მაინც, რაღაცა ტყუილა დაპანიკდა მსოფლიო, აქვთ ესეთი და ვეღარ გადავარწმუნებთ ამ ადამიანებს. მაგრამ და ძალიან ვერაგი ვირუსია, ძალიან ცუდ კვალს ტოვებს, ხო? ორგანიზმში ჯერ კიდევ არ ვიცით, ხო? თქვათ გამოჯამრთელების შემდეგ რა კვალი დატოვა და ეს მომავალზე როგორ აისახე, მომავალში ამ ადამიანების ჯანმრთელობაზე კიდე რა კვალს დატოვებს. მაგრამ აი ეხლა ამაზეც ვიცაუბროთ ცოტათი და ის მაინტერესებს, აი მაინც რა ეტაპზე ვარ, ჯერ ვირუსი გჯობნეს თუ ვირუს ჯობნით. აი ვაჯობეთ უკვე გარდატეხა მოახდინა მსოფლიომ ამ შემთხვევაში. ვირუს ვაჯობებ და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვაჯობეთ ვირუსს, როდესაც ნორმალური ცხოვრება აღდგება მთელ მსოფლიოში, მაგრამ ჯერჯერობით მომავალი მაინც ბუნტოვანია. ჯერ არ ვიცით ეხა ვირუსი მთლიანად გაქრება თუ არ გაქრება, გვექნება თუ არა წამალი და რამდენად ეფექტური იქნება
მრავალი არ ვიცით, არც ჯერჯერობით ვაქცინაზე არის მუშაობა დასრულებული, მაგრამ პოზიტიურ მხარეთ რო შევხედოთ, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში სიტუაცია მეტნაკლებად მთელ მსოფლიოში დასტაბილურებულია. იტალიის ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ მორჩა კორონა იტალიაში, რაღაც ერთ-ერთი ექიმი ამბობს, რომ კიბერბადასტურებთ, მაგრამ ვძნობთ, რომ ეს რაღაც მილებად რეჟიმშია. სხვათა შორის ახლა ვერ გავაკრიტიკებ ჩემ იტალიელ კოლეგებს, მეც იგივე აუცილებელი ასეთი პოზიტიური მესიჯების გაგზავნა, თუნდაც იგივე დაზაფრული იტალიელი ხალხისათვის და პოზიტიური მესიჯი არის იმდენად, რამდენადაც ახლა კლინიცისტებს ჩვენ ხშირად ვიცით და ვამბობთ და ყველა კლინიცისტი ვინც არის გამიგებს, რომ გვაქვს რა თქმა უნდა ოფიციალურ და დადასტურებულ მონაცემებთან ერთად გარკვეული კლინიკური ინსტინქტიც და აი ამ ინსტინქტის საშუალებით ზოგიერთმა სპეციალისტმა და პროფესიონალმა გამოცდილებმა შეიძლება გააკეთოს გარკვეული წინასწარმეტყველება, როგორ წავა, მაგალითად ხშირად ხდება ასეთი რამ. და მეც გამიკეთებია სხვათა შორის მიმიცია ჩემი თავისთვის უფლება, აი თუნდაც აი ამ წინა თვეების განმავლობაში მე თქვა, რომ აი საბედნიერო დარწმუნებულია, რომ საქართველოში ეს არ წარიმართება ძალიან მძიმედ, მაქვს რაღაც ყოველ შემთხვევაში იმის ინსტინქტი, რომ რატომღაც საბედნიეროდ, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არავინ არ მიიღოს ეს შეურაცხყოფად, იგივე საქართველოს მთავრობამ რაც გააკეთა წარმატებით და დროულად ჩაატარა ეს ეპიდემიოლოგიური ღონისძიებები, ამას ნამდვილად მიიღო. აი ჩვენც მაშინ მე მახსოვს თქვენს ეთერიდანაც მეც ჩემი Facebook-ის სტატუსებით მოუწოდეთ მაშინ, აი თუნდაც აი აღდგომის წინ, რომ მაქსიმალურად ხელი შეგვეწყო იმისათვის, რომ ეს დაცული ყოფილიყო ადამიანები და არ გავრცელებულიყო დიდი შეკრებები არ მომხდარიყო. აუცილებელი იყო ეს. რა თქმა უნდა, ხა პოსტფაქტუმ ბევრი ქირქილებს, რომ აი ხედავთ, აი ეს ხო ხედავ არაფერი არ მოხდა. არაფერი არ მოხდა, იმიტომ რომ მაქსიმალურად იყო მაქსიმალურად შევამცირეთ ალბათობა. თორე როგორ არ მოხდებოდა და რომ დაგვეშვა ყოველ შემთხვევაში რა აგერ სომხეთში ხო ხედავთ არა რაც ხდება ჩვენს გვერდით მეზოპოლში. კი ბატონო და ამიტომ ის რომ ჩვენ საქართველოში არ ქონია მძიმე შემთხვევების კატასტროფული რაოდენობა და აი ეს იყო გახსოვთ თუ დასაწყისი ყველანი ვამბობდით ერთ რამეს რომ ჯანდაცვის ნებისმიერი ქვეყნის ჯანდაცვის სისტემის მთავარი ამოცანა არის ის რომ ერთდროულად არ მივიღოთ უზარმაზარი რაოდენობა მძიმე პაციენტების კოლაფსი არ გამოიწვიოს ჯანდაცვის სისტემის, რომ საწოლების რაოდენობამ გაუძლოს პაციენტებს. კი ბატონო. ეხლა გვინდა არ გვინდა საერთოდ შედეგების მიხედვით ხდება ყველაფრის განხილვა და შეფასება რა. ამ შემთხვევაში საქართველოს საბედნიერო და ძალიან მოხარული ვარ და ამაყიც ვარ ამავე დროს რომ საქართველოს დადო ძალიან კარგი შედეგი. მაგრამ ამავე დროს ეხლა საჭირო არის ის რომ ჩვენ ხომ უნდა წავიდეთ წინ არა ტურიზმის უნდა გაიხსნას. აი მაია ბუწაშვილიც მაღაზიაზე სასაუბროდ მოვიყვანეთ. ეხლა რა ვშვებით ხო? აი ეხლა რას ვაკეთებთ? აი ეს რო ყველაფერი რო ვაკეთოთ და კარგად რო გავთვალოთ და ამჯერად მაინც მოახერხოთ ისეთი მოდელის შექმნა, რომელიც მეტნაკლებად გამართლებს, ამისათვის საჭიროა ინფორმაციის გამჭვირვალედ მიღება და ამ ინფორმაციის გონივრულად გაანალიზება. უნდა დავადგინოთ კარგად, აი სად გავიმარჯვოთ, უბრალოდ იყო ეს ეპიდემიოლოგიური ღონისძიებები დაგვეხმარა ჩვენ მხოლოდ თუ რაღაც სხვა მიზეზის გამოც ამავე დროს რაც შეიძლება დაითქვას აი გენეტიკური თვალსაზრისით ეხლა ის ქართველის გენეტიკას კი არა აქ ამას მაინდა-მაინც მნიშვნელობა ახლა არის რომ ზოგიერთ ვირუსის როდესაც ვირუსი უკავშირდება ზოგიერთი რეცეპტორის გენს სხვადასხვა გენს სხვადასხვანაირად უკავშირდება რაც უფრო მჭიდრო და უკავშირდება მით უფრო ტოქსიკური იქნება რა თქმა უნდა რა ეს ვირუსი ამიტომ შესაძლებელი იყო რაღაც გარკვეული თავისებური ქართულ კლასტერებში რომელსაც არ გამოიწვია მძიმე დაავადება. არის ამის ალბათობა რა თქმა უნდა არის. ეხლა ერთი კონკრეტული ფაქტორის აღიარება რომ ეს იყო გადამწყვეტი მნიშვნელობის ეს იქნებოდა ეპიდემიოლოგია თუ ეს ამის თქმა ძნელია, მაგრამ ეპიდემიოლოგიურს მაინც მე ვთვლი რომ მნიშვნელობა ფაქტია ხედავთ რომ ეპიდემიოლოგიურმა მიდგომებმა იმუშავა. როგორ აღვადგინოთ? უნდა აღვადგინოთ ძალიან გონივრულად რამდენადაც არ შეიძლება ეხლა მე მესმის ეხლა სხვათა შორის არ ვისურვებდი ნამდვილად ჩემი ქართველი კოლეგების მდგომარეობაში ყოფნას და ადგილას ყოფნას. იმიტომ რომ მათ აქვთ უზარმაზარი პასუხისმგებლობა. ეხლა ძალიან ძნელია რომ მათ უკვე სკეპტიციზმში გადასული ქართული საზოგადოება დაარწმუნენ თავიანთ სიმართლეში, რომ ეს ყველაფერი რაც გაკეთდა და რითაც გაღიზიანებულია დღეს უკვე საზოგადოება, იყო მათ სასიკეთო და ამას
შედეგი გამოიღო. და ამიტომ ისინი მათ უნდათ რომ აი აბსოლუტურად უცებ ყველაფერი გაიხსნას. არ შეიძლება რა თქმა უნდა ის უნდა მოხდეს ისევე ეტაპობრივად, გონივრულად უნდა მოხდეს, დაკვირვება უნდა მოხდეს. აი დაუშვათ აღდგა საზოგადოებრივი ტრანსპორტი, აღდგა მეტრო. უყურებთ ამას დაახლოებით 1 კვირის განმავლობაში რა ხდება, როგორ ხდება, რანაირად. გარდა ამისა რა არის, იცით ახლა მე მაგალითად ძალიან ამაყი ვარ ის ჩემი ქართველი თანამემამულეებით, იმიტომ რასაც ვაკვირდებოდი და უშუალოდ იგივე თუნდაც იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან მეგობრების საშუალებით გაინფორმაციასაც ვიღებდი, ძალიან შეგნებულად მიოდგა ქართული საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა. ნიღბებს შეეხება, სოციალურ დისტანცირებას შეეხება თუ ასე შემდეგ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა და ის შედეგი რაც დაიდო ეს არის თვითონ საქართველოს მთელი მოსახლეობის ძალიან დიდი მადლობა და ბოლოს უნდა გკითხოთ აი ის ხარ რაც ამერიკაში ხდება ხო ჯორჯ ფლოიდის მკვლელობასთან დაკავშირებით გამოსვლები ყველა ქალაქში არ არასაკვირველია მაგრამ ძალიან ბევრ ქალაქში ხო არ დიდი აფეთქებაა დემონსტრაციების აი ამ რა შედეგი შეიძლება მოიტანოს აი მოკლედ რა გვიპასუხოთ შესაძლებელია მოიტანოს სერიოზული აფეთქება და სხვათა შორის ახლა დაიდო უკვე ინფორმაცია სადაზო რომ FBI-ის მონაცემები დაიდო უკვე და ნელა გუბერნატორებიც და გააკეთებენ ამ შესაბამის მოხსენებებს და რამდენიმე სტატია მედიაშიც გამოქვეყნდა რომ უმეტესობა იმ ასე ვთქვათ პროტესტანტებისა რომლებიც ამტვრევენ ბანდიტურად და კრიმინალურად იქცევიან ესენი არიან სხვადასხვა შტატებიდან ჩამოსულები ეს არის ახლა ამიტომ დიდი ალბათობა იმისა რომ ეს არის დივერსია. დივერსია, რა თქმა უნდა, პროტესტებს ექნებოდა ადგილი, ეს ძალიან ბუნებრივია და უნდა ყოფილიყო კიდევაც პროტესტ უნდა ქონოდა ადგილი, იმიტომ რომ ეს არის სამოქალაქო საზოგადოების ღირსება. შავკანიანი ისე მოკლეს ეს ადამიანი, ყელზე წიფლის დაჭერით, ხო? პოლიციელმა. საზარელი საყურებელი იყო და ეს იყო რაღაც საშინელის და აი ეს არ უნდა გამეორდეს და ამას აუცილებლად ჭირდება საზოგადოების პროტესტი და საზოგადოება ყოველთვის აკეთებს ამას ამერიკული საზოგადოება ყოველთვის აკეთებს ამის პროტესტს აკეთებს ღირსეულად მაგრამ ის დღეს რაც გადაიყვანეს დაუშვათ კრიმინალურ დაპირისპირებაში და რაც ხდება და რასაც უყურებთ ეს ძალიან ხშირად არის პროვოცირებული აი კიდევ გამოძიებები შედგება ამაზე რა თქმა უნდა სხვადასხვა შტატებში რუსული კვალით აღმოჩნდება ისე როგორც თავის დროზე აღმოჩნდა რუსული კვალი ერთ-ერთ იგივე იდენტურ შემთხვევაში დაახლოებით 2 წლის წინ, სადაც ასევე შავკანიანი მოქალაქე მოკლა პოლიციელმა. კი ბატონო, თქვენ კი შეკითხვას რომ უპასუხო, არის ალბათობა, ვინაიდან სწორედ ეს დივერსია არის და ეს გამოწვეულია, რომ რაც შეიძლება მეტი ხალხი ჩაერიოს. ამაში კომიკურადაც მიიჩნიეს გუბერნატორების გაფრთხილება სხვათა შორის, რომ ესე ვთქვათ, მოპროტესტებმა რომ ყველამ გთხოვთ დაიცავეთ სოციალური დისტანცია და გაიკეთეთ ნიღბები, იმიტომ რომ აშკარაა უკვე რომ აქ დივერსიის ელემენტები იკვეთება და არის საშიშროება იმისა, რომ ახალი პროტესტანტების კლასი ბატონო არის და სწორედ ეს უნდათ რომ სიტუაცია დარეგულირდა. აი თქვენ წარმოგიდგენთ ხდება ეს ყველაფერი, იმიტომ კი არა ხა იმას ნამდვილად აი ასეთ თავხედობას არ გამოვიჩენ რომ იმ სპეციალურად მოხდა ის რაც მოხდა, მაგრამ აი ეს რეაქცია ყოველ შემთხვევაში რაც გადავიდა ასეთ საშინელ პროტესტში, უკვე კრიმინალურ პროტესტში, ეს უკვე იმას ნიშნავს რომ ვიღაცას სურს იგივე ქვეყნის გარედან რომ აერიოს დაწყნარებული დამშვიდებული სიტუაცია, როდესაც ამერიკა მოახერხა კონტროლის ქვეშ მოექცია ეს ვირუსი. ნუ რა შედეგი იქნება ამ დაახლოებით რამდენიმე კვირის შემდეგ დავინახავთ, მაგრამ საბედნიეროდ იცით რა არის, საბედნიეროდ ეს ხდება მხოლოდ რამდენიმე ქალაქში, სხვაგან ეს ყველაფერი მიმდინარეობს, თუნდაც იგივე მისის აბსოლუტურად წყნარად, მშვიდად კონტროლის ქვეშ არ ყოველგვარი კრიმინალური გამოხტომების გარეშე და ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ამას არსებითი გავლენა არ ექნება ამერიკაში ვირუსის მიმდინარეობაზე. ზურა, უღმესი მადლობა რომ იყავით ჩვენთან, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო, დიდი მადლობა და დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა, ეს იყო ზურა გურული და მაია ბუწაშვილთან ერთად ბრუნდებით. მაია, დიდი ბოდიში რომ დაგაყოვნეთ, იმიტომ რომ რაღაც ფორს მაჟორიც მოხდა. და გავიხსენით, აი ეხლა რა პრობლემების წინაშე აღმოჩნდებით, რა უნდა ვიცოდეთ და აი ზურა მართალს რაღაც სკეპტიციზმი გაჩნდა, ხო და აი თითქოს ყველა ეს ჩვევის დავიწყეთ, ნუ ხელების არ ვიცი ვინ დაივიწყა, მაგრამ შეიძლება ესეც იყოს, რომ ისეთი ინტენსივობით და აღარ ვიბანდეთ. აი რა გამოწვევის წინაშე ვდგავართ ეხლა ჩვენ.
აი სწორედ დასაწყისში ვთქვათ სხვადასხვა აზრი არსებობდა, ზურა ამბობდა რომ ჯობია თავიდან უცებ ყველაფერი ჩაკეტო, მე ცოტა საწინააღმდეგო აზრის ვიყავი, სწორედ მაგის მეშინოდა რომ აღლილობა. კი, უსასრულოდ ვერ ჩაკეტავ ხალხს, აუცილებლად მოდუნდებიან და შეიძლება ზუსტად ისეთ დროს მოდუნდნენ და ძალიან მოდუნდნენ ხოლმე, ეს ახალი ამბავი არ არის და სრულიად გასაგებია ჩვენ საზოგადოებას ვერ დავაბრალებთ ნამდვილად ძალიან კარგად მოიქცა ეს ჩვენი საზოგადოება და ისიც რა რეაქციაც ახლა არის რომ გაიხსნა და ამით ვთქვათ მოეშვნენ და ისარგებლეს უკვე მაქსიმალურად ესეც სრულიად გასაგებია და ამაზე განრისხებული პოსტებია ხოლმე Facebook-ზე და ამათ მე არ ვეთანხმები იმიტომ რომ ხალხი არავითარ უცნაურობებს არ აკეთებს ჩვეულებრივია ეს ყველაფერი იმიტომ ძალიან დიდხანს გაგრძელდა ეს უბრალოდ საქმე იმაშია რომ ძალიან რთულია ახლა ის სიტუაცია რომ კითხვა აქვს ადამიანს რამდენ ხანს მაშინ ხო იმიტომ რომ ამაზე პასუხი არ აქვს სპეციალისტებს ჩვენ ხო ვეუბნებით რომ ისევ გააგრძელეთ თქვა სიფრთხილე ისევ პირბადე ისევ დისტანცირება მაგრამ თქვა ლოგიკური კითხვა უჩნდებათ რამდენ ხანს კარგი გავძლებ 3 თვე 6 თვე 1 წელი 2 წელი არ ვიცი ჩვენ იმიტომ რომ ეს ვირუსი ასად არ წავა ჯერ დიდხანს ერთადერთი გარდამტეხი უკვე რასაც ველოდებით რაც შეიტანს სერიოზულ გარდატეხას ეს იქნება ვაქცინა მედიკამენტებზე ფაქტიურად ყველა მოლოდინი ჩაიფუშა როგორც ჩანს თუმცა 1-2 იმედი ჯერ კიდევ ჩდება იმედი რა თქმა უნდა არის მაგრამ თქვა დანიაში რასაც ველოდები გოგი გეგელაშვილს და ჰერმა კვეცაძეს აი სწრაფად რაც იყო თქვა მოსალოდნელი უკვე არსებული ახალმა ფორმულებმა შეიძლება იმუშაონ მაგრამ ისინი სანამ ამ ყველა გამოცდას გაივლიან ეს შორეული ამბავია როგორც ვაქცინა მაგრამ ძველი გამოცდილი პრეპარატები რომლებზეც ჰქონდა იმედი რომ გადაახტებოდნენ ამ ბევრ ნიუანსს და ჩქარა გვექნებოდა ის იმათ ხედავთ ჩვენ რომ ფაქტიურად ვერცერთმა რემდესივირის ჩათვლით რა თქმა უნდა ამიტომ ფაქტიურად ცოტა ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდით როცა ადამიანების კითხვაზე რამდენ ხანს უნდა ვიყოთ ჩაკეტილები და აი ასე გავაგრძელოთ ცხოვრება პასუხი არ არის მე მაგალითად უპასუხებდი რომ ისეთი რაღაც ჩვევები რომელიც გარეშეც არაფერი არ შავდება და მე მაგალითად ისედაც მაღიზიანებდა როგორც მაგალითად ინფექციონისტსაც და შეგვიძლია ჩვენ თავისუფლად ძალიან დიდხანს გადავეჩვიოთ ისინი მაინც მოდი დავიცვათ აი მაგალითად შეხვედრისას გადაკოცნა რომელიც ისედაც ძალიან ბევრი რამისთვის ვთქვათ არაჰიგიენურია შეიძლება და ჩახუტებები ცოტა ხანი მოვერიდოთ. ამის გარეშე არ იქნება კატასტროფა. შეიძლება ვთქვა ძალიან მძიმეა მეგობრები ვერ ნახო დიდხანს, გარეთ ვერ გახვიდე, შოპინგზე ვერ წახვიდე. ეს ყველაფერი ძალიან რთულია და მოიშვა. ნიღბის ტარება. ნიღბის ტარება ძალიან მძიმეა, მაგრამ აი ისეთი რაღაცები, რაც შეიძლება ბოლოს და ბოლოს რომ გადავეჩვიოთ, უაზრო დიდი სუფრები, ელემენტარული აი ბევრი რაღაცა რაც სულ მაღიზიანებდა გარშემო და ძალიან მომწონს ის რომ ამ კორონავირუსთან დაკავშირებით ადამიანებმა რაღაც სიფრთხილები ისწავლეს. ეს სუფრები დიდი, სუფრებზე ქართული სუფრა რომელიც ძალიან მოგწონს ჩვენ, მაგრამ ხშირად ძალიან ელემენტარული ჰიგიენა არ არის დაცული, აი მაგალითი მინდა მოვიყვანო, საერთოდ შეიძლება ინფიცირდეს ადამიანი, აი შუაში ჩადებული თებშები, რომელიდანაც იშვიათად ნახავთ კოვს და ადამიანები საკუთარი დანით იღებენ. ერთი ადამიანიც რომ იყოს იქ ინფიცირებული, მისი ნერწყვი დიდი ალბათობით მოხდება იქ. აი ესეთი ბევრი ნიუანსია, სულ მაღიზიანებდა ხოლმე ბევრი რაღაცა, რაც აი ეხლა თქვენ მაინც ინფექციონისტის თვალით უყურებდით, ხო, ვირუსი, ეს ვირუსი არ იყო, სხვა ათასი ვირუსია და როდესაც რაღაც რამდენიმე ადამიანი ერთად არის და ის ქსოვილის პირსახოცები და არა ერთჯერადი ქაღალდის პირსახოცები ისევ გვაქვს, ხო, დაწესებულებებში, ბაღებში, სკოლებში წარმოუდგენელია ეხლა ეს ინფექციების გადაცემის კუთხით. აი ასეთ რაღაცებს ნანელა გადავეჩვიოთ, გამოგვადგება, დიარეული დაავადებებიც ნაკლები გვექნება, გრიპი მოვა. აი გრიპები, აი ეს მინდოდა მეკითხა, არის თუ არა რამე იქნება თუ არა ეს კორელაცია, აი გრიპების გავრცელებასთან, გრიპის გავრცელებასთან, აი ეს ზომები, რომელსაც ჩვენ ახლა ვიღებთ. მე მაგალითად ახლა ძალიან დიდი ინტერესი ველოდები ზაფხულს და დარწმუნებული ვარ, რომ დიარეული დაავადებები უნდა გქონდეს ნაკლები ლოგიკურად, იმიტომ რომ აი ეს ელემენტარული ჰიგიენის წესები, რაცაც ახლა ფაქტურად მიეჩვია ხალხი, ეს არის სწორედ პრევენცია ძალიან ბევრი არანაკლებ საშიში და შეიძლება ბევრად საშიში ინფექციების მიმართაც, თუმცა ისინი ესე მასიურად არ ვრცელდება. გრიპი მოდის, რა თქმა უნდა, ოქტომბერში ველოდებით ძალიან გვაშინებს ზედება არ მოხდეს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და გრიპის ვაქცინაზე ვილაპარაკოთ. აი ხო, გააგრძელეთ. დიახ, და გრიპის პრევენციაც სწორედ ეს არის, იგივეა ზუსტად. და არასოდეს არ ვფიქრობდით, ხო? არასოდეს არ ვფიქრობდით და გრიპს უყურებდით ძალიან მარტივად და მსუბუქად და ამ დროს საერთოდ არ არის მარტივი და მსუბუქი დაავადება. სწორედ ახლა, როდესაც
ამბობენ ხოლმე რომ აი ხალხს გონია რომ ეს რაღაცა მარტივი გრიპია. გრიპი არ არის თავისთავად მარტივი, ჯერ აქედან დავიწყოთ. და ძალიან დიდი მსხვერპლი მოაქვს ხილული და არახილული სხვათა შორის. ზედაპირზე არ ჩანს გრიპის ძალიან ბევრი მსხვერპლი თუ გართულება. ასეა თუ ისეა, მოკლედ, ეს უნარჩვევები, რომელიც შეიძლება დიდხანს კი არა, სულ გავყვეს. აი ამაზე მოდი ნუ იწუწუნებს თქვათ ადამიანი და გააგრძელოს, მაგრამ ბევრი რაღაც შეზღუდვა მართლა ძალიან რთული. მე შინია ერთი რამის, რაც პირბადებთან დაკავშირებულია, რომ ეს გახდება წმინდა წყლის ფორმალობა. ეხლა სადღაც ვკითხულობდი, რომ მაღაზიაში ჩამოკიდებული, ეხლა კლიენტი შედის ვის ნახმარ პირბადეს ხმარობს, არავინ არის, ანუ მრავალჯერადი სხვადასხვა ადამიანის პირბადე გახდა, რომელიც გაცილებით უფრო საშიშია, ხო? ანუ უბრალოდ რადგან ფორმალობაა, რომ აი მაღაზიაში შევიდე და ისე არ შემიშვებენ, თუ პირბადე არ მეკეთა, ან რაღაც მეგობარს თხოვენ, ან რაღაც ოჯახის წევრსაც ხარ რამ მნიშვნელობა ან ნუ ის საერთოდ კატასტროფაა რაც წავიკითხე ერთ-ერთი დასაბარნეულში აი ეს ჩამოკიდებული პირბადე ვიღაცა ერთი იკეთებს ერთი კლიენტი მე მეორე კლიენტი შევა და ასე კი ამას რა თქმა უნდა ჯობია საერთოდ არ გამოვიყო პირბადე ასევე ძალიან მაწუხებს პირველი დღიდან ეს საერთოდ კატასტროფაა სხვის სინახმარის გამოყენება მაგრამ თვითონ საკუთარ პირბადებსაც ადამიანთა უმრავლესობა აბსოლუტურად არასწორად იტანს ძალიან რთულია იმიტომ კი არა რომ ვინმეს ვაკრიტიკებ ეს არის ურთულესი ანუ მაგ ჩანთაში ამოვიღებ გავიკეთებ ვის არა აქ ესე ანუ ვინ დაატარებს რამდენიმე პირბადეს რომ უმრავლესობა ხო უმრავლესობა ესია მეც ვაცნობიერებ რომ არასწორად ვიქცევი მაგრამ ეს კითხვა სულ ექნებათ ადამიანებს რამდენ ხანს აი ესეთი ტიპის შეზღუდვებით და ნუ აი არ ვიცი პასუხი ამაზე ძალიან რთულია იმიტომ რომ არ ვიცით რამდენ ხანს იქნება ეს და რამდენ ხანს უნდა მოუწოდოთ. აი, ეხლა თქვენ რაც ნახეთ და ალბათ ნახავდით საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, პირბადეები ეკეთათ, მაგრამ აი ეს დისტანცირება აბსოლუტურად არ იყო დაცული. აი, დღეს რაც ნახეთ, აი დღეს თუნდაც რამემ შეგაშფოთათ? ტრანსპორტთან დაკავშირებით ზოგადად მთავარი რეკომენდაცია უნდა ყოფილიყო დისტანცირება. ნუ სადეზინფექციო ხსნარებით ავტობუსებში, მაგრამ დისტანცირება ალბათ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, ვიდრე პირბადე, იმიტომ რომ ისევ დაუბრუნდები, რომ პირბადეს იდეალურად გამოყენება არ არსებობს. სათვალებიან ადამიანებს ეორთქლებათ და ბევრი პრობლემაა. სიცხესთან დაკავშირებით სულ თქვა გიჭირს, მოკლედ პირბადის გამოყენება რთულია. დისტანცირება არის მართლა ოქროს წესი. ეს არის ალბათ ნომერ პირველი. ტრანსპორტთან დაკავშირებით ეს უნდა ყოფილიყო პირველი რეკომენდაცია, მაგრამ ეს რეკომენდაცია რომ გაცემულიყო, მაშინ ტრანსპორტის რაოდენობა ადეკვატური უნდა ყოფილიყო. რანაირად უნდა ეკონტროლებდეს. ევროპაში აპლიკაციები აქვთ მობილურზე. წინასწარ ხედავ, რამდენი ადამიანია და გიღირს თუ არა იქ ასვლა, ანუ სიმჭიდროვეს ადეკვატურობას გიჩვენებს, იმდანად მნიშვნელოვნად მიაჩნიათ ეს და შესაბამისად ტრანსპორტის რაოდენობაც ბევრი ხა ჩვენ სამარშრუტო ტაქსებში არ ვიცი ხა გასაგებია რომ ფეხზე დგომა აიკრძალა, მაგრამ ეს დიდად არ უშველის თუ თუნდაც ყველა სკამზე იჯდა ადამიანი და იქ სივრცე ძალიან პატარა. ავტობუსებში კარგია სივრცე და იქ თუ იქნება ბევრი ავტობუსი და სიხალვათე, ახლა კიდე არ არის ისე. მაგრამ თანდათანობით, იმიტომ რომ ადამიანები ცოტა ფრთხილობენ თავიდან, სხვა შორის პირველ დღეებში ვაკვირდებოდი, აშკარად ერიდებოდნენ ავტობუსებში ასვლას. მაგრამ ნელ-ნელა, როდესაც უკვე მასიურად გამოიყენებენ ამ ტრანსპორტს, ვერავით არ დისტანციაზე ვერ ვილაპარაკებთ. ეს დრო უნდა გამოგვეყენებინა იმისთვის, რომ ესე ძალიან რთულია მე მესმის, მაგრამ რაღაცნაირად უნდა მოხერხებულიყო, რომ ტრანსპორტის რაოდენობა გაზრდილიყო. აი, ტრანსპორტის ზურაც მაცილაპარაკა და ეს აბსოლუტური ჭეშმარიტებაა, ხო, რომ დაგეგმო, ანუ რომ აკონტროლო ვირუსი, ამისათვის უნდა გქონდეს სრული ინფორმაცია, ხო? აი, და კარანტინი რისთვის გამოიყენებოდა, იმისთვის, რომ რაღაცები, რაც გასაკეთებელია, ეს გააკეთო, ხო? იგივე საწოლების რაოდენობასთან დაკავშირებით, რომელიც არის სასიცოცხლოს მნიშვნელოვანი, რომ რაღაცა ვაკონტროლოთ ვირუსი, ვიცოდეთ, რომ რამდენი მძიმე პაციენტის მიღება შეუძლია ჰოსპიტალურ სექტორს. ყველა ქვეყანაში თუ არ გასამაგდა, გაურმაგდა მაინც საწოლები და რაღაც ყოველ შემთხვევაში გაიზარდა მნიშვნელოვნად საწოლების რაოდენობა. ხა იგივე შვედეთში თქვათ, რომ სხვა მიდგომა აიწია, გასამაგდა საწოლების რაოდენობა. აი ჩვენთან მოხდა ინფორმაციული თვალსაზრისით პირიქით, ხო? თავიდან გვითხრას, რომ გვაქვს 2000 საწოლი, ნუ საწოლში იგულისხმება თავის მოწყობილობა, რაც სჭირდება მძიმე პაციენტის მართვას და მერე გვითხრას, რომ არა, 2000 კი არა, 850 გვაქვს. ნუ მერე
შიდა წყაროებით ვიგებთ, რომ 850 წარსულს ძალიან მცირე და საერთოდ ჰოსპიტალური სექტორი არის საშინელ მდგომარეობაში და ამიტომაც გადაწყდა ასეთი მძიმე каранტინი. რომ ჰოსპიტალურ სექტორს დარტყმა არ მიიღო, რასაც ვერ გაუძლებდა. დღეს თუ გვაქვს ჩვენ თქვენ ექიმებს თუნდაც სანდო ინფორმაცია, რამდენი საწოლი გვაქვს, რა იყო და რამდენით გაიზარდა. რეალურად მეც იგივე ინფორმაციას ვფლობ, რასაც თქვენ, ბოლო ინფორმაცია გვაქვს 800, ამის იქით ჩვენ არ ვიცით. ეხლა ვთქვათ, არ ვიცით მართალია თუ არა, მაგრამ ლაპარაკია, რომ მაგალითად საუნივერსიტეტო კლინიკა, რომელიც ერთ-ერთი კარგი ბაზაა და დიდი თითქოს რაღაც რემონტი იწყება და გული მისკდება თუ ეს მართალია იმედი არ არის სწორი, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი დასაყრდენი ადგილი იყო. თავიდან სხვათა შორის ისეთ ძალიან აქტიურობა დაიწყო კი ამ მიმართულებით, მაგრამ მე რაღაცნაირად ისევე როგორც მოსახლეობა ეტყობა, აქაც გაჩნდა ესეთი ფსევდოსიმშვიდე, რომ არ არის ასეთი აუცილებლობა და ეტყობა ამ მიმართულებით ცოტა მუხტი მოხსნილია. ხო, აი ეხლა ინფორმაცია რომ ვითხოვთ, ამაზე ნუ ჩვენთან არ მოდიან, რომ გვიპასუხონ ძალიან მნიშვნელოვან კითხვებზე. ისევ არის გაუმჭვირვალე ეს სისტემა, აბსოლუტურად. მით უმეტეს რაც ჰოსპიტალურ სექტორს ეხება, ყველაფერი ძალიან გაუმჭვირვალეა. ანუ ეს ინფორმაცია არ აქვს. თუ ეს ინფორმაცია არ აქვს ზუსტად, როგორ შეიძლება მართვადი კონტროლი ახორციელო ამ ვირუსის? ამასთან დაკავშირებით არა მარტო ეს, აი მაგალითად ახლა რაზეც ეს გაუგებრობა მოხდა პლაქვენილის თემა. ესეც ამან მოიტანა. სულ ამას ვიმეორებ, მე ველოდებოდი ყოველდღე მორჩილად მე და ისე ველოდები იმედიანად, რომ ეს უნდა დაიდოს. ამ ხელა საზოგადოებრივი ინტერესი ალბათ შევადარებთ საჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამას და ვერც კი შევადარებ, გაასწრო ამან ინტერესით. როდესაც აი სულ ხდებოდა ვთქვათ დეტალური აღწერა რამდენ გენოტიპზე რა მედიკამენტი ინიშნებოდა და ასე შემდეგ. აქ აი ასე არ გვაქვს. დაავადებათა კონტროლის ცენტრი ცდილობს გარკვეული ეპიდემიოლოგიური მონაცემების განახლებას, მაგრამ აი რატომაც წარმოიშვა ეს კითხვები პლაქვენილზე. ბოლოს და ბოლოს მართლაც ეს პრეპარატი ესეთი კატასტროფა კი არ არის. ასმევდნენ და ასმევდნენ ამ პაციენტებს, მაგრამ პრინციპის თემად გადაიქცა უკვე, რადგანაც ერთხელ რომ გავიგოთ, ხო, ვინ დალია ეს პლაქვენილი. მნიშვნელოვანია. კვლევა რატო არ ამდენი ხანი კვლევას ისტორიებიდან ამოღება უნდა თვითონ ან კვლევაზე რატო ითქვა უარი, რომ კვლევის ფარგლებში ჩატარებული ესეც აკეთება, მაგრამ დაუშვათ კარგით ეს მისაღებია, როდესაც ექიმები როცა სხვა არაფერი არ გაქვს და რაღაცა ყურმოკრულ წამლებსაც შეგიძლია მიმართო და პაციენტის გადასარჩენად ყველაფერი გაკეთო. ეს ამას არავინ არ დაობს. მაგრამ რადგანაც ეს კითხვები გაჩნდა, ვიღაცეებმა დაასვეს ლეგიტიმურად, არალეგიტიმურად, რომ უსიმპტომოებითი მოვლენების ხო, მთელ სოფლიოში აღერიცხა. ეს კითხვები არა, მე გულისხმობ იმას, რომ იყო ლაპარაკი, რომ უსიმპტომოებით სვამებს სუბუქი. დეტალურად დაჯამდეს, თქვა, ეხლა გამოქვეყნდა დაავადებათა კონტროლის ცენტრის სტატისტიკა და ძალიან საინტერესოდ არის უცნაურად დაჯამებული უსიმპტომო მსუბუქი და საშუალო ერთად 80. ეს არაფერს არ გვაძლევს. ახლა რატომ? იმიტომ რომ ჩვენ აქედან ვერ გავიგებთ საშუალო სიმძიმეზე დანიშნული ანტივირუსული მედიკამენტი მიღებულია პლაქვენილი, მაგრამ იმათ შორის ნამდვილად ვისთვისაც აბსოლუტურად არაფერ შუაში არ იყო წამალი, როგორიც არის მსუბუქი და უსიმპტომო. იმ პროცენტებიდან ჩვენ არ ვიცით. როდესაც კითხვა დაასვეს ჟურნალისტებმა დაავადებათა კონტროლის ცენტრმა უპასუხა, რომ ეს ეპიდემიოლოგების საქმე არ არის, კლინიცისტები. აი ამას ვერ მივიღებ, მე ხა ჩემი მეორე პროფესიაა და ზუსტად ეპიდემიოლოგების საქმეა სხვათა შორის. ექიმის საქმეა პაციენტი მიიღოს დანიშნულება მიცეს და გაისტუმროს. ძალიან კარგი კომბინაციაა თუ ამავე ექიმს აქვს ის უნარჩვევები, რომ თან ანალიზი გააკეთოს და სტატიები დაწეროს. შესანიშნავია, მაგრამ არ ევალება მას ეს. სწორედ ეპიდემიოლოგია თანამედროვე ნიშნავს ამას. კლინიკურ კვლევებს ატარებენ ეპიდემიოლოგები. უნდა იყოს აბსოლუტურად ეპიდემიოლოგების ზედამხედველობა კლინიკებზე და მათ უნდა ატარონ ეგრეთ წოდებული ობსერვაციული კვლევები. არის ექსპერიმენტები მედიკამენტის და არსებობს ობსერვაციული კვლევები, ანუ რაც მიმდინარეობს, აი რაც ახლა დაიდო ლანცეტში პლაქვენილზე ბოლო, რა გამოიყენეს, რამდენ პროცენტში ზუსტად რა ანალიზია და ყველა დაწყნარდებოდა, რამდენში მოხდა კალეტრას, ანუ შიცის საწინააღმდეგო მედიკამენტის გამოყენება და მართალია ხა საკონტროლო ჯგუფის გარეშე შეიძლება ზუსტად ის ვერ დაიდოს ნამდვილად შეფასება, როგორ იყო ეფექტი, მაგრამ არა უშავს კლინიკური აღწერა დეტალური, რამდენ პაციენტში რომელი მედიკამენტი იქნა გამოყენებული, რა სიმძიმის პაციენტებში. ნუ ეხლა რაც ჩვენ ვაჩვენეთ კიდევაც და აი ეს ნაწყვეტიც ერთვაძის ინტერვიუ და სადაც ამბობს, რომ
პირველიდან ბოლო პაციენტამდე სიტყვით ყველა მიიღო. ამ პირველიდან ბოლო პაციენტამდე იყო უსიმპტომო, სუბუქი, საშუალო, მძიმე და ძალიან მძიმე, ხო? ამ პაციენტების რიცხვში, ანუ პირდაპირ თქვა, რომ ყველას ვაძლევდით ამ წავას. მე თქვა, რომ სულ გურული იტყუება და ყველას არ ვაძლევდით. ანუ ეს არის, ხო, იმიტომ რომ კვლევა ანუ ინფორმაცია არ გვინახავს. დაჯამებული სისტემაში მოყვანილი ინფორმაცია არ სულ გვინახავს. განახლებადი უნდა გვეჭიროს ხელში და ხელშეც არავინ არ იდავებს ამაზე. თუნდაც იქ ეწეროს რომ პირველ კვირებში სრულიად უსიმპტომო პაციენტებზე მაშინ ისეთი ქაოსი იყო, ისეთ სასწორკვეთილი იყო ყველა საფრანგეთში ამაზე ამიტომ არავინ არ დაობს. იმაზე კი არ დაობს, რომ რატო ჩვენ მთელი პრობლემა დაიწყო იქიდან, როცა გამოვიდნენ იგივე ჩემს გადაცემაში თან ზურა გურული პირველი არ ყოფილა. პირველი იყო მამუკა მაჩაიძე, რომელმაც ამაზე დაიწყო ლაპარაკი, რომ უკვე დაგროვდა ინფორმაცია, რომ აქ ძალიან საშიში გვერდითი მოვლენები, ამიტომ თხილად ვიყოთ. ნანა გეგეჭკორიც ამაზე ლაპარაკობდა ზურა გურული. უბრალოდ ამას მოყვა ძალიან გაუგებარი რეაქცია, თორე ეს იყო ძალიან ბუნებრივი პროცესი, ხო? მით უმეტეს პირველ კვირებში უსიმპტომებისთვისაც რომ მიეცა, ამას არავინ სხვანაირად არ შეხედებდა. მაგრამ უცნაურობა იყო სწორედ რეაქცია ამ წამალზე მოწოდებული ინფორმაციის გამო და რეაქცია ძალიან მძიმე და აუხსნელი. ახსნადი ჩემთვის პირადად, მაგრამ აუხსნელი იყო ეს აგრესია, რომელიც ამან გამოიწვია. და სწორედ ამ ინფორმაციის არარსებობაც იწვევს მერე რაღაც იმას, ხო? მithმა-მოთქმას იწვევს, იწვევს უნდობლობას და უნდობლობა მით უმეტეს ესეთ დროს ნდობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ეპიდემიოლოგების მიმართაც და ხელისუფლების მიმართაც. აი ამ ნდობაზე მინდა გკითხოთ. აი ბოლო პერიოდში იყო, ხო, Facebook-ში სულ გავცალდა აი 2-3 კვირა ამირან გამყრელიძის ეხლა არა, მაგრამ 2-3 კვირაში ველოდებით. აი ბოლო პერიოდში სულ ეს ისმონდა და მე აი ამაზე თუმცა ბატონი ამირანმა მართლა მშვენივრად გაართვა თავი და ალბათ ყველაზე კარგად, ნამდვილად. ნამდვილად თითქმის შეცდომა არ დაუშვია, ისე გაიარა ეს გზა. იყო იქ რაღაცა თავში იმნაძის განცხადება, უფრო სიყვარული 2-3 კვირა უფრო სიყვარულით არის ამირან გამყრელიძის მიმართ, მაგრამ ეს უნდობლობა მაინც არის. იმნაძის მიმართ, ცერცვაძის მიმართ, რომ აი რაღაცას ველოდებით, რაღაცა კუბოები შეიძლება დავარი გავიტანოთ, მე არაფერი ისეთი არ მოხდა. მოკლედ ამ ინფორმაციამ გარკვეული უნდობლობა გამოიწვია ეპიდემიოლოგების მიმართაც. ეს როგორ შეიძლება აისახოს? არ ვიცი, ზოგადად აი ამ каранტინის მიმართაც გადადის მე ეს და ეს აბსოლუტურად არავის არ აწყობს, იმიტომ რომ რეალურად ეს ის რგოლია, რომელზეც ყველაზე ნაკლები პრეტენზიები აქვს საზოგადოებას. იმიტომ რომ ასე თუ ისე, ყველას განსხვავებული აზრის ადამიანები თანხმდებიან იმაზე, რომ მეტნაკლები ხარვეზებით და ვთქვათ შეიძლება რაღაცა შავარდნებით, ხო, ტეხილით ეპიდსამსახურებმა იმუშავა კარგად. და ეს ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ каранტინის ზომებს რომ დაემორჩილოს ადამიანი, ამ აზრს უნდა ეთანხმებოდეს. და არავის არ აწყობს ნამდვილად რომ შესუსტდეს ეს ნდობა, იმიტომ რომ და შესუსტდეს სხვა დაავადებათა კონტროლის ცენტრის და ადგილობრივი საჯანდაცვის სამსახურების რიგითმა ადამიანებმა მართლა ძალიან დიდი რამე გადაიტანეს თავიანთ მხრებზე დღე და ღამე, ძალიან ის ფიზიკური შრომა. მათი შრომა არ გვინდა არანაირად წყალში ჩაიყაროს და ეჭვის ქვეშ დადგეს არასწორი რაღაცა ზოგადი განცხადებების გამო. და ამის მე ძალიან მეშინია პირადად. იმიტომ რომ თუ ამას აღარ დაიჯერებენ ადამიანები, მე არაფერს აღარ დაიჯერებენ და იმედია აღარ დაგჭირდება ისევ გამკაცრება საკარანტინო ზომების და უკან შეყრა ხალხის, მაგრამ ამის მოლოდინი ყოველთვის არსებობს. აი ორი კითხვა, ერთი კონდიციონერთან დაკავშირებით, აი ძალიან იმნაძის განცხადებამ, რომ კონდიციონერებს ალბათ არ უნდა გამოვიყენოთ, კონდიციონერები ამან გამოიწვია გაღიზიანება. სოციალურ ქსელებში და გაღიზიანება ის ერთი რაღაცა უნდობლობაზეც მიუთითებს და მეორე ის რომ მართლა ფიზიკურად შეუძლებელი იქნება პირბადით არაკონდიცირებულ გარემოში მუშაობა, თუნდაც მაღაზიებში, ხო? ჩვენ კლიენტებს რო თავი დავანებოთ, იქ ადამიანები მუშაობენ, რომ გაუსაძლისი პირობები იქნება მათთვის და თქვენ დაწერეთ პოსტი, რომ ეს თუ სწორად იქნება ყველაფერი გაკეთებული, კონდიცირება არ არის პრობლემა. პირიქით უფრო შეიძლება უკონდიცირება გახდეს პრობლემა. აი, ამაზეც გითხარით ორი სიტყვა. როდესაც ეს გაჟღერდა და თუ ეს ძალაში შევა, აუცილებლად უნდა იყოს არგუმენტირებული რატო. იმიტომ რომ მეც კი რომელიც ასე თუ ისე პრეტენზიას ვაცხადებ ეპიდემიოლოგიაში ცოდნის,
ვერ მოვიძიე ვერაფერი ისეთი, რომელიც გაამყარებს არგუმენტს, რატომ უნდა აიკრძალოს კონდიცირება. ერთადერთი არის კვლევა ჩინეთის ერთ-ერთ რესტორანზე, სხვათა შორის იქაც ბოლომდე სიმყარეს არ ტოვებს თუნდაც ის კვლევაც, რომ 100%-ით კონდიცირებით მოხდა იმ ადამიანების ინფიცირება, მაგრამ დაუშვათ 100-ია თუნდაც. ეს არის მთელ მსოფლიოში, წარმოიდგინეთ, რამდენი მილიონი კონდიციონერი უკვე მუშაობს, ერთადერთი კვლევა. ამიტომ ეს არ არის ჩემთვის და მით უმეტეს არავისთვის მყარი არგუმენტი, რატომ უნდა ეს სასჯელის ერთ-ერთი ზომა ჩვენი საზოგადოებისთვის და რატომ უნდა გაუძლოთ აი ასეთ სასჯელს, მაშინ უნდა მოვისმინოთ რა რისკებს შეიცავს მეცნიერულად დასაბუთებული რა არსებობს არგუმენტები. მე რაც ჩავთვალე და ვიფიქრე ჩემთვის და მოვიძიე, ის არგუმენტები ბევრია საწინააღმდეგოდ, რატომ არ უნდა აუკრძალოთ კონდიციონერები. ეხლა ველოდებით არგუმენტებს იმის გასამყარებლად, რატომ უნდა აიკრძალოს, ჯერ არ მოგვისმენია, იმიტომ რომ ფაქტორად მე მგონია რომ ასეთი მყარი არგუმენტები არ არის. სასიცოცხლოს მნიშვნელოვანი რაღაცაზე ვლაპარაკობთ ახლა. და სკოლაზე დღეს გამოთქვა ტიკარაძემ ასეთ მოსაზრება, რომ შესაძლოა არ აღდგეს სექტემბერში. აი რა შემთხვევაში უნდა, იმიტომ რომ ეს მართლა კატასტროფა იქნება განათლების სისტემის და ამაზე ჩვენ ცალკე ვილაპარაკებთ. მაგრამ აი რატომ რა ვითარებაში შეიძლება მოგვიწიოს სკოლის აღდგენაზე უარის თქმამ რა? ვის ოჯახშიც ონლაინ გაკვეთილები მიდის, ყველა ხედავთ რომ ეს არის სწავლის ხარისხის, რომელიც ისედაც ვარსკვლავებს არ წყვეტს ჩვენს ქვეყანაში, კვეთრი დავარდნა და ასე თუ გაგრძელდა ბავშვების კალაპოტში ჩაყენება და მართლა ნორმალური სწავლა უკვე შეუძლებელი გახდება, ამიტომ ეს ხელწამოსაკრავი თემა ნამდვილად არ არის, ძალიან ბევრ ფიქს საჭიროებს, თუმცა არის მეორე მხარე ნამდვილად, რომ ბავშვები ინფექციის გამავრცელებლები შეიძლება იყვნენ და აქ ხა ისე არავის არ მოწონს ხოლმე სიტყვა გრიპს რო ვახსენებ, მაგრამ ამ შემთხვევაში მინდა შედარება გავაკეთო, თუ კი გრიპის დროს არ ვკეტავთ სკოლებს, სადაც ბავშვები ყველაზე მეტად ზარალდებიან და ძალიან ბევრი გართულებები აქვთ. აქ სკოლების დაკეტვა ბავშვების დასაცავად ნაკლებად არის. ეს არის ბავშვების როგორც ინფექციების გადამტანების წყაროს დაბლოკვა, რომ მათ არ მიიტანონ ეს ინფექცია ოჯახის წევრ ხანდაზმულებთან. ეს არის მიზეზი რეალურად, თორე ბავშვებს რეალურად ხა კი რაღაც სინდრომები აღიწერა და იშვიათად არსებობს, მაგრამ რეალურად ბავშვები კარგად იტანენ ამ ინფექციას და სკოლების დაკეტვის აზრი არის ეს, რომ არ მიუტანონ ხანდაზმულ ოჯახის წევრებს ეს ინფექცია მთავარი. ამიტომ ამ მიზანს რამდენად ხა უკვე ეპიციტუაცია ისევ მოითხოვს სექტემბრისთვის, ჯერ ძალიან ადრე ამაზე საერთოდ მსჯელობა და გულის გახედვა, რომ სექტემბრიდან ისევ ონლაინ სწავლა იქნება, მაგრამ აი მაგალითად ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას პირდაპირ უდევს რეკომენდაციები school reopening, ანუ სკოლაში ისევ ხელახლა გახსნა, რა უნდა გავითვალისწინოთ, ანუ ამას დასაშვებად თვლიან ეპიციტუაციის გათვალისწინებით, ესე ხელახებით არ შეიძლება და სხვათა შორის ძალიან ძნელი ხა ალბათ ჩვენ განათლების სამინისტროსთვის, მაგრამ ძალიან უნივერსალურადაც არ უნდა იყოს. მე ვფიქრობ, რომ აი მაგალითად ახლა სოფლის რაღაც სკოლა, სადაც რამდენიმე ბავშვია და მეჩხერად დადიან ბავშვები და სადაც ყველაზე მეტად უჭირთ ინტერნეტი, რატომ უნდა იყოს დაკეტილი? ძალიან ინდივიდუალური მიდგომები ჭირდება, ასაკის გათვალისწინები, თვითონ სკოლის სიმეჩხერის, რამდენად აქვს პოტენციალი იმისი, რომ მაგალითად სულებში გადაიყვანონ. ხო, არის რეკომენდაცია, რომ კაფეტერიები დაიკეტოს სკოლაში და ბავშვებმა მერხებზე ჭამონ სახლიდან მიტანილი საკვები, რატომაც არა, ხა თუ გვეტყვიან, რომ ესეა, შევასრულებთ. მერხებს შორის მანძილია დასაცავი. და ესე ხელახებით ისევ რომ თქვა უსასრულო დიდხანს ბავშვები სახლში გამოვამწვევთ, ეს მათ ფსიქიკაზეც ისახება და განათლების ხარისხზე ხო სასტიკად. ამიტომ ამაზეც ესე ხელახებით განცხადებების გაკეთება არ შეიძლება, უნდა დავალოდოთ ეპიციტუაციას და მერე ზომიერად ამ ყველა რეკომენდაციების და ღონისძიებების გათვალისწინებით მე ვფიქრობ, რომ სწავლა უნდა აღდგეს ნორმალურ რეჟიმში. მაია, უღმესი მადლობა როგორც ყოველთვის არაჩვეულებრივი და კვალიფიციური ანალიზისთვის. დიდი მადლობა. ეს იყო მაია ბუწაშვილი. მე ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.